BMG დილა მშვიდობის ყველას 25 მაისს გილოცავთ, ჯერ მხოლოდ 25 მაისს. დღეს როცა 100 წლის წინ სულ რაღაც ერთი დღე გვაშორებდა დამოუკიდებლობას, 100 წლის წინ მსოფლიო რუკაზე გაჩნდა ქვეყანა, რომლის მაშინდელ ხელისუფლებაში მიუხედავად პოლიტიკურად სრულიად განსხვავებული და რადიკალური შეხედულებებისა არ აღმოჩნდა არც ერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც რუსეთის მხარეს გადავიდოდა. ყველა მათგანი საქართველოს დამოუკიდებლობის ერთგული დარჩა და 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმა ცნეს, მოგვიანებით მათ შორის რუსეთმა, არასრული 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ ეს დამოუკიდებლობა შეწყდა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შესწო. 1918-21 წლები ეს საქართველოს ისტორიის ამ 3 წლის გარშემო კიდევ მრავალი კითხვები და კითხვების დაისმევა და კვლევებით ჩატარდება, არქივებში დაცული ხელნაწერები ჯერ ბოლომდე შესწავლილი და წაკითხულიც კი არ არის. ზოგადად ჩვენი ქვეყნის ისტორიის მიმართ განსაკუთრებით ზედაპირული და უცნაური დამოკიდებულება გვაქვს, ჯერ ზღაპრების, მითების და არაფერს ვამბობთ და არ ვსჯელობთ იმ და ისეთ მნიშვნელოვან თარიღებზე თუ მოვლენებზე, რომელიც საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო საფუძველი გახდა. სრულად და ბევრი ამოსაყოლი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ, რომელსაც თავისი კონსტიტუცია ჰქონდა. მინდა გითხრათ, რომ სრულად განსხვავებული პროგრესული, მათ შორის ჩემი აზრით, ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, გაცილებით პროგრესული ვიდრე გვაქვს თუნდაც დღეს. არსებობდა და ფუნქციონირებდა ეროვნული საბჭო, სადაც კანონებს ქალბატონები წერდნენ და საქართველოს იყო გამორჩეული ბანოვანთა უფლებების არამხოლოდ დაცვის, არამედ რეალურად ლეგიტიმაციის და წინ წამოწევის კუთხით, მათ შორის არჩევნების მიმართულებითაც. და მინდა გითხრათ, რომ იმდროინდელ ევროპულ რუკაზე საქართველოს ნამდვილად მოჩანდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული სახელმწიფო. ხვალ ამ სახელმწიფოს მემკვიდრეები დამოუკიდებლობის 100 წელს ვიზეიმებთ იმ ქვეყანაში, სადაც მრავალ საუკუნეთა განმავლობაში არსებობდა როგორც დამოუკიდებელი და თავისუფალი სახელმწიფო. მე-18 საუკუნის დასასრულს ყოველი მტრიდან შევიწროებული საქართველოს თავისი ნებით უერთდება რუსეთს იმ პირობით, რომ რუსეთი ვალდებული იყო საქართველოს დაეცვა გარეშე მტრისგან. ესე ჩაიწერა დამოუკიდებლობის აქტში ისტორია საქართველოს შესახებ, რომლის მეხუთე დღის დღემდე ოკუპირებულია. ისტორიული მიმოხილვით თავს აღარ შეგაწყენთ, მხოლოდ დამდეგ დამოუკიდებლობის დღეს მოგილოცავთ, რომლის აღნიშვნასაც ყველანი და მთელი ქვეყანა შეუერთდებით. ბოლო წლებში დამკვიდრებული ტრადიცია სახალხო ზეიმისა 10 წელს დაირღვევა და საქართველოს რამდენიმე ქალაქში წვევამდელების ფიცის დადების ცერემონია ერთმანეთის პარალელურად შედგება. ცენტრი კვლავ დედაქალაქია, თბილისში 6 ქვეყნის პრეზიდენტს და ევროკომისიის პრეზიდენტს უმასპინძლებთ. პრეზიდენტის მოწვევით ლიტვის, ლატვიის, ფინეთის, პოლონეთის, სლოვაკეთის, სომხეთის პრეზიდენტები და ევროკომისიის პრეზიდენტი თავისუფლების მოედანზე წვევამდელების სამხედრო ფიცის დადებას დაესწრებიან. პარლამენტში კი მრგვალი მაგიდის მუშაობაში მონაწილეობას მიიღებენ თანამშრომლობა კეთილდღეობისთვის მომავალი 100 წლეულის სტრატეგიას ფარგლებში. მოკლედ, დიდი ამბები გველოდება წინ და ამ საზეიმო განწყობისთვის რამდენიმე საათით ან თუნდაც დღისთვის მოგვიწევს შევეგუოთ იმ რეალობასაც, რომ ავტოსატრანსპორტო მოძრაობა ქალაქში რამდენიმე მიმართულებით შეზღუდული იქნება დღესაც და ხვალაც და ყვანილი დღის წესრიგზე და დაგეგმილ ღონისძიებებზე ნინო ანგურაშვილი უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვდის. მე კი ერთი რაც დაზუსტებით შემიძლია დღესვე გირჩიოთ არის ის, რომ შეეცადეთ დღესაც ნაკლებად იმოძრაოთ ავტომობილით, გადაადგილდით თქვენი ორით
ანუ ფეხით ამ შემთხვევაში სხვას ნურაფერს ნუ გაიგებთ ამ ორში ყველას წარმატებულ დღეს გვისურვებთ ნინი დილამშვიდობის შენც წარმატებულ დღეს და ეთერს გისურვებთ ველით შენგან განახლებულ ინფორმაციას რუსთაველის გამზირზე ჩასატარებელი ღონისძიების შესახებ აი 8 საათით შესრულდა 8 საათით შესრულდა გიორგი დილამშვიდობისა და საკრებულოს საათმაც აი ამ წუთას თბილისის ზარი დარეკა მე და ჩემი ოპერატორი ედგარ ყაზახაშვილი დილის რუსნახევრიდან თავისუფლების მოედანზე ვიმყოფებით სწორედ აი იმ სცენაზე იმ დამონტაჟებულ სცენაზე სადაც ხვალ წვევამდელების ფიცის დადების საზეიმო ცერემონია უნდა გაიმართოს ფიცის დადების ცერემონიას წელს საფრანგეთიდან და ლიტვიდან მოწვეული ორკესტრები გააფორმებენ ასევე აღსანიშნავი არის ისიც და ასევე აღსანიშნავია ისიც რომ ჰიმნს წელს საზეიმოდ საოპერო მომღერალი ნინო მაჩაიძე შეასრულებს საკუთარ ოპერის გუნდთან ერთად, რომელიც სპეციალურად ახალი ინტერპრეტაციით გაცოცხლდება ხვალ თავისუფლების მოედანზე. მე მინდა ჩემ ოპერატორს ვთხოვო გაჩვენოთ კადრი თუ რა ხდება ამ წუთას თავისუფლების მოედანზე. ამ ეტაპისთვის თავისუფლების მოედანზე დამონტაჟებული არის 6 ეკრანი, ასევე დამონტაჟებული არის სცენა თავისუფლების მოედანზე და ასევე მეორე სცენა, სადაც სავარაუდოდ ორკესტრი უნდა განთავსდეს. მე ახლა ასევე მინდა დავამატო, რომ 26 მაისს განსაკუთრებულად საზეიმოდ აღენიშნება 6-ის 10 წუთი. ეს არის ზუსტად ის დრო, როდესაც ნოე ჟორდანიამ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ახლა მე გადავალ მოკლედ იმ მნიშვნელოვან საკითხზე, რადგან დიდი ამბები ხდება თბილისში და არა მარტო თბილისში ამის გამო 26 მაისისადმი მიძღვნილ ღონისძიებასთან დაკავშირებით თბილისის რამდენიმე ქუჩა და გამზირი გადაკეტილი არის გუშინ 24 მაისს 22 საათიდან უკვე სრულად გადაიკეტა თავისუფლების მოედანი ასევე სრულად გადაიკეტა თქვენ კადრშიც ხედავთ რუსთაველის გამზირი ასევე ვარდების მოედანი და ავტოტრანსპორტით გადაადგილება ამ ეტაპზე შესაძლებელი არის მე ოპერატორს ამ წუთასაც მოძრაობენ გამოსვლა შესაძლებელი არის ლესელიძის ქუჩიდან ასევე დადიანის ქუჩიდან და კოტე აფხაზის ქუჩიდან თუმცა ამ ძღოლებს მხოლოდ ერთი მიმართულებით პუშკინის ქუჩის მიმართულებით შეუძლიათ გადაადგილება შემდეგ უკვე უნდა ჩავიდნენ კოლმეურნეობის მოედანზე ასევე შეზღუდული არის მარჯვენა სანაპიროდან ამომავალი ბარათაშვილის პანდუსი იქ უკვე კოლმეურნეობის დასაწყისში გზა გადაკეტილია და მხოლოდ ვახტანგ გორგასლის ქუჩის მიმართულებით უნდა გადაადგილდნენ და შეუძლიათ ასევე ავლაბრიდან ჩამომავლეს მხოლოდ იუსტიციის სახლის მიმართულებით გადაადგილდნენ და ასევე გადაკეტილი არის რუსთაველის გამზირის ყველა ვიწრო გამავალი ქუჩა. ამ ეტაპზე აი ეს სიტუაცია არის რუსთაველის გამზირზე და თავისუფლების მოედანზე ჩვენ დაახლოებით 1 საათში კიდევ ერთხელ ჩაგერთვებით უფრო მეტი დეტალით, უფრო მეტი აქტივობებით თუ ხვალ 26 მაისის სადმი მიძღვნილ ღონისძიებასთან დაკავშირებით რა და როგორ იქნება გამართული და რა აქტივობები არის დაგეგმილი. ამას ჩვენ უკვე ღონისძიების ორგანიზატორი გვეტყვის თათასვანით. ნინი დიდი მადლობა განახლებული ინფორმაციისთვის. თავადვე დაანონსა რომ სულ მალე მაქსიმუმ 1 საათში იგი იქნება ჩვენთან ერთად. ერთადერთი კორექციას რასაც შევიტან მის ჩართვაში არის რომ ის რაც ლოკაცია, ასე ვთქვათ, ლოკაცია, რომელიც მან დაინახა როგორც ორკესტრისთვის განსალაგებელი ადგილი, სწორედ მანდ იქნებიან განლაგებული ოფიციალური დელეგაციები 6 ქვეყნის პრეზიდენტს და ევროკომისიის ხელმძღვანელს ველოდებით და სწორედ მათთან ერთად და კიდევ ბევრ სხვა სტუმართან ერთად მოგვიწევს აღნიშნა, მათ შორის ჩამოდის ლიეტუას მე მგონი სწორად თქვი ხო უკვე სრულად ანუ პირველი ქვეყანა სწორედ ლიეტუა იყო რომელმაც აღნიშნა ასე ვთქვათ საქართველოს თავის რუკაზე არანაირი ჯორჯია ან გრუზია როგორც უმრავლესობა ჩვენი მათ შორის პარტნიორები საკვეძახის ასე რომ მისი პრეზიდენტიც იქნება საქართველოში. კარგი 1 საათში ნინის კვლავ ნახავთ ამასობაში კი გაეროში საქართველოს ელჩმა კახა იმნაძემ კოლეგებს საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით თავად გაეროს მიერ გამოშვებული მარკა წარუდგინა, რომელზეც შოთა რუსთაველია გამოსახული საფოსტო მარკის პრეზენტაციის შემდეგ მისი ოფიციალური ცირკულაციაში ჩასვლა უკვე 26 მაისიდანვე იგეგმება და მოხდება კიდეც. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ
შუა საუკუნეებში მოღვაწე, საზოგადო მოღვაწე და პირი საფოსტო მარკაზე დაიტანა. მარკაზე დატანილია საქართველოს დროშა და რუკა, რა თქმა უნდა. ტერიტორიული მთლიანობის სრული დაცვით და დეტალებში ასახულდა ანბანი. დამოუკიდებლობის დღე და 100 წლიანი ისტორია. მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ დღევანდელ ეთერში არც ამ ამბით არაჩვეულებრივი ამბით სრულდება 1918-21 წლების ეკონომიკურ რეფორმების პროგრამების, მაშინდელ საბანკო რეფორმებს და ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიულ ამბავს ისტორიკოსი ემილ ავდალიანი მოგვიყვება აწილყვე ჩვენთან ერთად აქ სტუდიაში. გამორჩეულად საინტერესო საქმიანი დილა გეულდებათ, ერთად გადავხედოთ დღევანდელი დღის ეთერს, სპიკერებს და თემებს. 25 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ალექსი პეტრიაშვილი, ელინე კვანჭილაშვილი და დევიდ კრემერი, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე, წიგნის დროს მაკა კასრაძეს, მარიამ კორინთელს და ირაკლი ბაკურაძეს უთმობენ. თათია ჩაფიჩაძე მაია ფითაძეს და ასმათ აბესაძეს მასპინძლობს. კვესტუმრება ნინო ევგენიძე და ემილ ავდალიანი. დილა საქმიანია TV პირველზე. როგორც მივხვდით, არც დღევანდელობას და მიმდინარე საქმიან რუტინას ვივიწყებთ, მით უმეტეს საინტერესო ამბებიც გვაქვს, ასე რომ რჩებით ბიზნეს ამბების მეგაცენტრად. კონკურენციის სააგენტომ ნავთობ რეალიზატორებს ჯარიმა 18-ჯერ შეუმცირა უწყებამ ნავთობპროდუქტების ბაზრის ხელახალი მოკლების დასრულებაზე განაცხადა. კვლევა სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩატარდა. მას შემდეგ, რაც სააგენტოს გადაწყვეტილება 2015 წლის ეს იყო ნავთობ კომპანიების 55 მილიონი დოლარი დაჯარიმება, ბათილად იყო ცნობილი. ბაზრის მარეგულირებელი აცხადებს, რომ როგორც თავდაპირველი, ასევე მიმდინარე მოკლევის ფარგლებში მიმღებული ადმინისტრაციული წარმოების მასალების ანალიზის შედეგად სააგენტომ დაადგინა, რომ კომპანიები სოკარ ჯორჯია პეტროლეუმი, რომ პეტროლი, სამ პეტროლეუმ ჯორჯია, ვისოლ პეტროლეუმი და ასევე ლუკოილ ჯორჯია მათ მიერ თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევის ფაქტი ფიქსირდება. მოკლედ სააგენტომ ასევე დაადგინა, რომ კომპანია რომპეტროლმა, ლუკოილმა და ელ-ოილმა კონკურენციის შესახებ კანონის კონკრეტული მუხლი, ანუ თუ ძალიან გაინტერესებთ, მე-7 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტზეა საუბარი, ფრანჩაიზინგის და ქველიცენზიის ხელშეკრულების შესაბამისად ფასის განხსაზღვრის საკითხთან მიმართებაში. ან შესყიდვის და გაყიდვის ფაზების, ან სხვა სავაჭრო პირობების პირდაპირ და არაპირდაპირ დადგენა ფიქსირებაზეა საუბარი. კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევისთვის ზემოთ ჩამოთვლილ ეკონომიკურ აგენტებს ჯამში 3 მილიონამდე ლარის ოდენობის ჯარიმა შეეფარდათ. როგორც აღმოჩნდა, კომპანიების ნაწილი ამ გადაწყვეტილების გასაჩივრებას აღარ აპირებს. ჩამოთვლილი კომპანიებიდან, რომლის მიმართ რა ოდენობის ჯარიმა გაიწერა, ზუსტად ვერ გეტყვით, თუმცა BMG-ისთვის მოკითხული ამ ამბებიდან შემიძლია გითხრათ, რომ კომპანია სოკვარი კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას აღარ აპირებს და კომპანიის ხელმძღვანელი ლევან გიორგაძე ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ სააგენტოს ბრალდებებს არ ეთანხმებიან, თუმცა სასამართლო დავის გაგრძელების სრულად პრაგმატული მოსაზრებებიდან გამომდინარე აღარ აქვთ. ამ ახალდასხმას გითხრა რომ ეთანხმებით ან ავთვლით რომ სწორი გვეკუთვნოდა ჯარიმა არა, მაგრამ და ჩვენი შენიშვნები ქონდა გაგზავნილი კონკურენციის სააგენტოსთვისაც საბოლოო დასკვნის გამოტანამდე, თუმცა როგორც აქამდე აღვნიშნე თქვენთან საუბრისას ეს ყველაფერი რო ერთად გავითვალისწინოთ, ანუ ვადა, დრო, სირთულე და თვითონ თამდევი დანახარჯები რაც ზოგადად ეგეთ დავებს აქვთ, მიგვაჩნია რომ ალბათ ამ ეტაპზე ჯობია რომ გადავფურცლოთ ეს ფურცელი. გაასაჩივრებს თუ არა კონკურენციის სააგენტოს ხელახალი მოკლევის შედეგებს ლუკოილ ჯორჯია ჯერჯერობით უცნობია. კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილე შავლეგ მიშველაძე ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ ამ გადაწყვეტილების შესახებ კომპანია რამდენიმე დღეში ჩამოყალიბდება და გაასაჯაროებს კიდეც. კონკურენციის სააგენტომ საწვავის ბაზარზე მოქმედი კომპანიები, როგორც გითხარით, 2015 წელს ჯერ 55 მილიონი ლარი დააჯარიმა. 1100 გვერდიან დოკუმენტში მარეგულირებელი მიუთითებდა, რომ 2008-14 წლებში ბაზარზე ირღვეოდა კონკურენციის კანონი, ხდებოდა იმპორტისთვის ხელოვნური ბარიერების დაწესება, იზღუდებოდა წარმოება და წესდებოდა შეთანხმებული ფასი.
მომხმარებლებისთვის კიდევ უფრო საინტერესო თემას შეეხება რეკორდულ ნიშნულს გათანაბრებული საწვავის ფასი ჯერ ისევ ინარჩუნებს პოზიციებს და ხარჯებიც თავისაშრება. ყველაზე მეტად ეს ამბავი ცხადია ტაქსისტებს, ტაქსის მძღოლებს აწუხებთ, რომლებსაც წლის ბოლომდე რეგისტრაციის დეტალები ექნებათ გასავლელ მოსაგვარებელი, თუ რა თქმა უნდა თბილისში აპირებენ შრომას, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ამ მომსახურების გაწევის უფლება აღარ ექნებათ და სერიოზული ჯარიმების დაემუქრებათ. ტაქსების სავალდებულო რეგულირებაზე თბილისის მთავრობამ წლის დასაწყისშივე განაცხადა და დღეს კი განმარტავენ, რომ რეგულირება ამ ეტაპზე მხოლოდ ერთჯერად რეგისტრაციას გულისხმობს, რისთვისაც ავტომანქანის მფლობელი, ვინც ტაქსით მომსახურებას ეწევა, გადაიხდის დაახლოებით 50 ლარს. იყო მოარული ხმები, რომ ტაქსის განებართვიანების სისტემა თავის თავში მოიაზრებს, რომ გადასახადები დაიბეგრებიან ტაქსის მძღოლები, რაც ჩვენ თავიდან დაანონსებული ქონდა, რომ იყო აბსოლუტური სიცრუე. არანაირი ახალი გადასახადი, ყველა ის შეღავათიანი სარეჟიმო სისტემა, რაც მიკრობიზნესისთვის არის დღეს მოქმედი, შენარჩუნდება ტაქსის მძღოლებისთვის. უბრალოდ საკრებულოს აქტის, როგორც თქვი, პროაქტიულად დამუშავებისა და მიღების შემდგომ მიმდინარე ზაფხულში სადღაც აგვისტოდან ნოემბრის თვემდე დაიწყება უკვე რეგისტრაცია განებართვიანება და უკვე 1 ნოემბრიდან დაახლოებით ყველა ის ადამიანი, რომელიც ტაქსის სერვისს ახორციელებს, არ აქვს გავლილი რეგისტრაცია, იქნება ასე ვთქვათ, უნებართვო საქმიანობად ჩათვლილი, რაც დაექვემდებარება ადმინისტრაციულ სამადაოთა კოდექსით გათვალისწინებულ 200 ლარიან სანქციას. მაია ბითაძის თქმით, ჰიბრიდული ავტომობილების მფლობელები გადაიხდიან 50%, ანუ სავარაუდოდ 25 ლარს, ხოლო ელექტრომობილების მძღოლებისთვის რეგისტრაცია იქნება უფასო. კახა კალაძის მოადგილის ინფორმაციით, თბილისში ტაქსების რეგისტრაცია ნებართვიანობის პროცესი აგვისტოდან ნოემბრამდე პერიოდში წარიმართება. მერე აქტიური კამპანიის დაწყებას რამდენიმე დღეში გეგმავს. Საერთოდ ბევრი სიახლის შესახებ გაგვიზიარეს ინფორმაციები თბილისის მთავრობის გუშინდელ სხდომაზე, მე მოპატიეთ და ბიზნეს სიახლეების წარდგენამდე მას ნაწილს ცხადია უკვე ანასთან ერთად გადავივლით. მე მას მესაუბრები ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. მადლობა. ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებლებს, რა თქმა უნდა შენს და არაჩვეულებრივ შეხვედრას 26 მაისთან. რაც შეეხება სიახლეებს, ყველაფრის შესახებ საუბარს, რა თქმა უნდა, ვერ მოვასწრებთ ამ ნაწილში, მაგრამ ბიზნეს სიახლეებს აუცილებლად უნდა დაელოდოს მაყურებლები და კიდევ რამდენიმე ამბავი იქნება მათთვის საინტერესო, თუმცა მოკლედ მაინც რამდენიმეს დავაანონსებ. თბილისის მერმა გუშინ თქვა, რომ პარლამენტს მიმართავენ წინადადებით იმისთვის, რომ ელექტროავტობუსების და მიკროავტობუსების დამატებითი ღირებულების გადასახადისაგან გათავისუფლება მოხდეს. არადა გუშინ სტუდიიდან გაცელებისას კახა კუჭევასთან სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით, არასაეთეროდ და მისი შინაარსიდან გამომდინარე, სავარაუდოდ ამ შეთავაზებას კანონმდებლობის მხრიდან მხარდაჭერა ნამდვილად ექნება, რადგან სწორედ ამ ინიციატივაზე იყო კანონმდებლობის მხრიდან ყურადღება გამახვილებული საუბრისას. გარემოზე ზრუნვის ნაწილში კიდევ ერთი ამბავი ის არის მერიიდან, რომ მართალია ჯერ გენერალური გეგმა არ დამტკიცებულა, მაგრამ თბილისის მერია დედაქალაქის გამწვანების ზონებს ერთიანი სახელმწიფო პრინციპების დაცვით მოუვლის და ამისთვის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა ხელმცენარეების მოვლის სტანდარტული აგროტექნიკური ღონისძიებების გეგმა შეიმუშავა. გამწვანების პროცესში ერთობა ბიზნესით და მოკლედ სიახლეებს არ გვაკლებს თბილისის მთავრობა. დანარჩენზე უკვე როგორც გითხარით, ბიზნეს სიახლეებში ვისაუბრებთ, ისე არც მერიის გარშემო და არც თავად კახა კალაძის შესახებ ნიუსებში არ გვაკლდება ამბები როგორც ჩანს. გუშინ თბილისის მერიაში უარყვეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისის მერის როლს კომედიურ ფილმში შეასრულებდა. არადა სლოვაკეთის საელჩო და კულტურის მინისტრი ერთი დღით ადრე გვეუბნეოდნენ, რომ ფეხბურთელის წარსულის მქონე მერი ქართულ-სლოვაკურ ფილმში გამოჩნდებოდა. მიხეილ გიორგაძემ თანაგუნდელს წარმატებებიც კი უსურვა და მოდით მას მოვუსმინოთ. თავად მერს ძალიან გულშემატკივრობთ, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, ეპიზოდურ როლს კახაც შეასრულებს. მოკლედ გავწყვილდით, აღმოჩნდა, რომ საელჩო და კულტურის სამინისტრო არაზუსტ ინფორმაციას ფლობდნენ, არადა წესით ახალგაზრდა ენერგიული მერის როლის მორგება კახა კალაძეს არ უნდა გაჭირვებოდა და ეს კიდევ ერთი რეკლამაც შეიძლება გამხდარიყო საქართველოსთვის. არქი, მოდი ანა, სანამ ბიზნეს ამბებზე გადავალთ, კიდევ ერთი გამარჯვების შესახებ, რომელიც გუშინ
შუა დღის თბილისისას არანორმალური ხმებით ასე ვთქვათ დაირღვა ეს სიჩუმე, რომელიც მე მგონი ყველა ოჯახიდან გამოდიოდა, რომელსაც სადღაც პირველის ნახევრისთვის 12-დან პირველ საათამდე ინტერნეტი ჰქონდა მომართული იაპონიისკენ, სუმოისტის დამსახურებით ფაქტობრივად ყველასთვის აგერ უკვე თითქმის 2 კვირაა გადამოვალ ეს თემა უცვლელ თემად და ჩვენ გამარჯვების სიმბოლოდ იქცა. ლევან გორგაძემ იგივე ტოჩინოშინმა სუმოს ცოცხალი ლეგენდა 40 გზის ჩემპიონი ჰაკუჰო დაამარცხა ნაცუბაშოზე ეს ტოჩინოშინის ზედიზედ მე-12 გამარჯვებაა და მას აქვს შანსი ტურნირი მარცხის გარეშე დაასრულოს, ანუ გააკეთოს ძენშო იუშო და ისე გახდეს იმპერატორის თასის მეორედ მფლობელი. მიუხედავად იმისა, რომ ტერმინები, ტერმინოლოგია, თამაშის წესები ჩემი თამადობით ბევრ გულშემატკივარს არ ესმის, იმპერატორის თასის მფლობელ სუმოიც ქართველები ჰიპერაქტიულად და სრულიად დამსახურებულად გულშემატკივრობენ. BMG-ც კი ჩართული არის აი ამ საერთო სახალხო ზეიმში და აღნიშვნაში და ერთ გუნდად გულშემატკივრობთ ლევანის ასპარეზობას და წარმატებას. მე მინდა ლევან გორგაძეს განსაკუთრებული მადლობა უთხრა BMG-ს პირველის სახელით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღნიშვნისას და ამ პერიოდში მან განსაკუთრებული სიხარული მოუტანა თავის ქვეყანას, თავის სამშობლოს. თქვენ კი ეკრანზე ხედავთ მის გუშინდელ მე-12 ბრწყინვალე გამარჯვებას, სადაც მან, როგორც მოგახსენეთ, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული სუმოისტი 40 გზის მსოფლიოს 40 გზის მსოფლიოში გამარჯვებული სუმოში მოტო დაამარცხა. და შევბერეთ ბიზნეს ამბები. საქართველოს მოლდოვას შორის შემოსავლებსა და კაპიტალზე ორმაგი დაბეგრის თავიდან აცილებისა და გადასახადების გადაუხდელობის აღკვეთის შესახებ კონვენცია ძალაში შევიდა და ამოქმედდა. ამასობაში გორის მუნიციპალიტეტის მერიას დისკრიმინაციული სატენდერო პირობების გამო უჩივიან და შეცვლასაც ითხოვენ. 2014-17 წლებში დევნილი სტატუსი საქართველოში 1222 ადამიანს ჩამოერთვა. არ არის ცოტა, მაგრამ არის ბევრი. სთი ამბავია, საკმაოდ საინტერესო და ბევრი. ეხლა კი უკვე მე მგონი დრო არის, რომ შემომიერთდეს ანა ალპიაშვილი. კлау მას დაპირებული ბევრი ამბები აქვს მოსაყოლი. ანა, კიდევ ანონსე საკმაოდ აქტიურად ჯერ კიდე გუშინ საღამოს დავით ჯალაღონიას საღამოს საქმის კურსის შემაჯამებელი ეთერიდან. ჩვენ დღეს თბილისის მერის მოადგილე მაია ბიძაძეს გვეყოლება. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო ამბები გველოდება. წინ კი ბიზნეს სიახლეების დრო არის და რამდენიმე ნამდვილად მნიშვნელოვანი ამბის შესახებ სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით. ძალაში შევიდა საქართველოს მთავრობასა და მოლდოვის რესპუბლიკის მთავრობას შორის შემოსავლებსა და კაპიტალზე ორმაგი დაბეგრის თავიდან აცილების და გადასახადების გადაუხდელობის აღკვეთის შესახებ კონვენცია, რომელსაც ხელი საქართველოში მოლდოვის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ვიზიტის ფარგლებში ჯერ კიდევ გასული წლის მიწურულს მოეწერა. შემოსავლებსა და კაპიტალზე ორმაგი დაბეგრის თავიდან აცილების შესახებ კონვენციის მთავარი მიზანი ქვეყნებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაფართოება და ინვესტიციების წახალისება, ასევე გადასახადების გადაუხდელობისაგან თავიდან არიდება, რაც მიიღწევა საგადასახადო მიზნებისათვის ინფორმაციის გაცვლის საერთაშორისო სტანდარტების დანერგვით. ამ დროისათვის ორმაგი დაბეგრის თავიდან აცილების და გადასახადების გადაუხდელობის აღკვეთის შესახებ შეთანხმება ძალაში საქართველოს 55 ქვეყანასთან აქვს. შეზღუდვების სააგენტოს დავების საბჭომ კი კომპანია მასტერ სპორტის მიერ თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი დააკმაყოფილა და უწყება სატენდერო პირობების შეცვლა დაავალა. საუბარია ტენდერზე, რომლითაც სამინისტროს ჯარისთვის 25,000 მაღალყელიანი ფეხსაცმელი უნდა შეეძინა. ჯამში 2,300,000 ლარის ღირებულების. კომპანია მასტერ სპორტს ამ ტენდერში მონაწილეობა ამერიკული ბრენდის ველვილის წარმომადგენლის სტატუსით სურდა, თუმცა იმის გამო, რომ უწყება ფეხსაცმელს მხოლოდ პოლიურეთანის ძირით
ითხოვდა, რეზინის გამოყენების უფლებას არ იძლეოდა, მასტერ სპორტმა ტენდერში მონაწილეობა ვერ მიიღო. კომპანია სრულად გორის მუნიციპალიტეტის მერიას დისკრიმინაციული სატენდერო პირობების გამო უჩივის და მის შეცვლას მოითხოვს. საუბარია საგზაო სამუშაოებზე გამოცხადებულ ტენდერზე, რომლის პირობებითაც კონკრეტულად არის ჩამოთვლილი ის მანქანა დანადგარები, რომელიც სამუშაოებისთვისაა საჭირო. თანაც ამ ტექნიკის 50% კომპანიას აუცილებლად კერძო საკუთრებაში უნდა ჰქონდეს. სრულად საკუთარ სარჩელში აღნიშნავს, რომ გორის მუნიციპალიტეტის პოზიცია ლოგიკას მოკლებულია და ეჭვების საფუძველს ქმნის, რომ სატენდერო პირობები კონკრეტულ პირებზეა მორგებული. თუმცა ჩვენს ორგანიზაციას აქვს შესაბამისი გამოცდილება და შესრულებული აქვს სატენდერო ღირებულებაზე მეტი ღირებულების ობიექტი, რატომ უნდა გააჩნდეს საკუთრებაში მოთხოვნილი ტექნიკიდან 50%-ზე მეტი ტექნიკა, დაქირავებული ტექნიკით შესრულებას ახერხებს 2 მილიონზე მეტი ღირებულების სამუშაოებს და რატომ ვერ შეასრულებს წინამდებარე ობიექტს დაქირავებული ტექნიკით, ანუ რომელიც ორგანიზაციას საკუთრებაში ყავს ეს ტექნიკა, იმაზე მორგებული ეს ტენდერი, ამბობენ სარჩელში კომპანიის წარმომადგენლები. დავების საბჭოში ეს სარჩელი უკვე შეტანილია, კომპანია თავის მხრივ მიიჩნევს, რომ ასეთი პირობა არაჯანსაღი კონკურენციის პირობებს ქმნის. სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიასთან კი გვირაბის და მიწისქვეშა ავტოსატრანსპორტო გასასვლელის სარეაბილიტაციო სამუშაოებით კვლავ არავინ დაინტერესებულა. სამუშაოების პროექტის შედგენაზე ტენდერი მეოთხედ გამოცხადდა, თუმცა ამ შემთხვევაში პირობები უკვე შეცვლილი იყო. კერძოდ მერიის მიერ 17 მაისს გამოცხადებული ტენდერი რედისონთან გვირაბის და მიწისქვეშა ავტოსატრანსპორტო გასასვლელის გარდა გმირთა მოედანზე მიწისქვეშა გზაგამტარის კვლევის და რეაბილიტაციის სამუშაო საპროექტო დოკუმენტაციის შედგენასაც გულისხმობს. ამ პირობების მიხედვით, რომელიც ტენდერში ამითითებული, წინადადებების მიღება 25 მაისს იწყება და ის 28 მაისს დაასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 250,000 ლარია. საქართველოს ღია მონაცემების ლაბორატორია 2014-17 წლებში დევნილი სტატუსის ჩამორთმევის და შეწყვეტის სტატისტიკას აქვეყნებს. მათი ინფორმაციით ამ პერიოდში სტატუსი ჯამში 1222 ადამიანს ჩამოერთვა, მათ შორის ყველაზე მეტს 625 დევნილს სტატუსი 2015 წელს ჩამოართვეს. ამავე წლებში გაცილებით მეტს 26752 ადამიანს სხვადასხვა მიზეზით სტატუსი შეუწყდა. ეს უმეტესწილად 2014 წელს სავალდებულო რეგისტრაციის გაუვლელობამ განაპირობა. მეორე ადგილზე კი გარდაცვალების მიზეზი სახელდება, მესამეზე სხვა ქვეყნის მოქალაქეობის მიღება. ღია მონაცემების ლაბორატორიის ინფორმაციით მომდევნო წლებში 5567 პირმა შეწყვეტილი სტატუსი აღიდგინა. ღია მონაცემების ლაბორატორიის ცნობითვე საქართველოში სულ 277,000 დევნილია რეგისტრირებული. ბათუმში ყინულის სასახლის მშენებლობის სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. სამუშაო პროცესს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრთან ერთად გაეცნო. მასთან ერთად იმყოფებოდა ასევე განათლებისა და კულტურის მინისტრი. ამ ეტაპზე ლითონის კონსტრუქციების მონტაჟის სამუშაოები გრძელდება, პარალელურად კი აშენებული შენობის კარკასის კედლების ამოყვანა ხორციელდება. მშენებლობის პროცესში ამ დროისათვის 50 ადამიანია დასაქმებული. საჩხერეში, ჩიხისა და გორისას ადმინისტრაციულ ერთეულებში კი წყალმომარაგების სისტემის მშენებლობა მიმდინარეობს. სამუშაოს ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. პროექტის ღირებულება ჯამში 8 მილიონი ლარია. სამშენებლო პროცესს ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ქიტიშვილი მოადგილეებთან ერთად სტუმრობდა. საჩხერეში ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილია რეზერვუარების და სატუმბის სადგურის მშენებლობა, ასევე მოსახლეობის გამრიცხველიანება. ამ სოფლებს წყალი საერთოდ არ მიეწოდებოდათ. სამთო-სათხილამურო კურორტზე საბაგირო გზების მომსახურე პერსონალს დოპელმაიერი გადაამზადებს. მთის კურორტების განვითარების კომპანიას და მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო საბაგიროების წარმოებელ კომპანია დოპელმაიერს შორის ამისთვის ხელშეკრულებაა გაფორმებული. ამ ხელშეკრულების მიხედვით კი საქართველოს სამთო-სათხილამურო კურორტების ბაკურიანის, გუდაურის, გოდერძის და ჰაწვალის საბაგირო გზებზე მომსახურე პერსონალის გადამზადებას, საბაგიროს უსაფრთხო მართვას და ექსპლუატაციას იღებენ ვალდებულებად. პროფესიული კვალიფიკაციის ამაღლების და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით კი 22 დღის განმავლობაში სასწავლო კურსს საქართველოს სამთო-სათხილამურო კურორტზე მომუშავე 87 ადამიანი გაივლის.
ქართველი ფერმერებისთვის შექმნილი ვებგვერდი და მობილური აპლიკაცია ტრაქტორის მომხმარებელთა რაოდენობა 30000-ს გაუტოლდა. ამ დროისათვის მამაკაცი მომხმარებლები ჭარბობენ ქალებს, მათი რიცხვი პროცენტულად 60%-ზე მეტია. აპლიკაციით ფერმერები მთელი საქართველოდან სარგებლობენ, თუმცა როგორც ნატალია ოქროშიაშვილი BMG-სთან ამბობს, შედარებით ნაკლები მომხმარებელი მაინც ახალციხიდან და მთიანი რეგიონებიდან ფიქსირდებიან. ტრაქტორის მომხმარებლებს 11 მიმწოდებელი კომპანია ამარაგებს ამ ეტაპზე სხვადასხვა სახის პროდუქციით. რაც შეეხება მათ კიდევ ერთ პროექტს, რომელიც Farm Health-ის ფარგლებში ხორციელდება, ამ დროისათვის სულ 3 აგრონომი ემსახურება ამ პროექტს და როგორც თავად ტრაქტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, ისინი გეგმავენ, რომ გააფართოვონ ეს მომსახურება და კიდევ უფრო მეტი ადამიანი იყოს კოლ-ცენტრში დასაქმებული. რა იწვევს ჰაერის დაბინძურებას ამ საკითხის განსახილველად ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ორგანიზებით კონფერენცია შედგა. თემაზე სასაუბროდ სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები და ექსპერტები იყვნენ შეკრებილები, მათ საწვავის ხარისხის და საავტომობილო პარკის სფეროში არსებულ ვითარებაზე იმსჯელეს. ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მიიღო დაწვრილებითი ინფორმაცია საქართველოში იმპორტირებული საწვავის ხარისხის შესახებ და ის შეესაბამება მოქმედ სტანდარტებს. მესხიშვილის მტკიცებითვე ჰაერის დაბინძურების მთავარი პრობლემა ტექნიკურად გაუმართავი და მოძველებული ავტომობილებია. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ჩვენი მთავარი პრობლემა ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილები გახლავთ, რომელიც გარემოს აბინძურებენ და ამ დაბინძურების გამო მსოფლიო რეიტინგებში გარდაცვალებათა რაოდენობის მიხედვით ერთ-ერთი მოწინავეები ვართ, აღნიშნავს მესხიშვილი და მისი თქმით, სახელმწიფომ პირველ რიგში უნდა შექმნას მექანიზმი და სტრუქტურა, რომელიც ახალი ავტომობილების შეძენას წაახალისებს. ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი ამით დავასრულეთ, წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება. გუშინ გამყარდა დოლარი, შედარებით ლართან მიმართებაში ერთდროულად 2 თეთრით არ არის საჭირო ხა ამაზე ზედმეტი ვიშვიში, ზოგჯერ გამყარდება, ზოგჯერ გაუფასურდება. თინეიჯერია, ანცია და გავლა გამოვლაც უნდა ხოლმე პერიოდულად. ამის მოუდინი იდეაში დილიდანვე იყო, ვინც ბლუმბერგის ტერმინალს თვალყურს ადევნებდა, ნახავდა რომ რაღაც მომენტში 2 ლარი და 59 თეთრზეც კი ივაჭრებოდა ლარი დოლარის წვილი. მაგრამ ოფიციალური კურსი დაბალანსდა 2-ზე და 57 თეთრზე, ასე რომ დღეს დაველოდებით კვირის ბოლოს ეროვნული ბანკი რა კურს გამოგვიგზავნის სადღაც საღამოს 5 საათისთვის, რომელსაც BMG გამცნობს. ევრო 2 ლარი და 99 თეთრი ღირს, ფასის ცვლილება აქ 3 თეთრიანია, ლირა 12 თეთრი უკაცრავად და ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 31 თეთრი დაგჭირდებათ. მოდი ვნახოთ ამინდის პროგნოზი, რომელსაც ახლა ანა წარმოგვიდგენს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით თქელით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. თან ცხება და ზაფხულის ტემპერატურული მაჩვენებლებით კიდევ უფრო აქტიურდება. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც დღის მეორე ნახევრიდან ზოგან ხანმოკლეწვიმა და თან ელჭიქის ფონზე აღმოსავლეთ საქართველოში კი სეტყვას. დასავლეთის მიმართულების ქარი იქრულებს უმეტეს შემთხვევაში. სოხუმში 25 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის მეორე ნახევარში იწვიმებს ელჭიქის ფონზე და აქაც 25 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთშიც 25 გრადუსი და საღამოს წვიმა მოსალოდნელი. ფოთში დღე უნალექოდ ჩაევის და აქაც მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსია ნავარაუდავი, ქუთაისში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თუმცა საღამოს იწვიმებს. ზუგდიდში 30 გრადუსი იქნება, ოზურგეთშიც ანალოგიურად 30 გრადუსი, ონში 28 გრადუსი მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა, გორში ჰაერი 30 გრადუსამდე გათბება, ცხინვალში 29 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 32. რუსთავში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსია ნავარაუდავი, ახალციხეში საღამოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი იქნება, ბორჯომში 27 გრადუსი ელოდებიან ასევე, თუმცა უნალექოდ ჩაევლის დღე ბაკურიანში იწვიმებს საღამოსკენ და 22 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექით ელოდებიან და 20 გრადუსს, სტეფანწმინდაში ასევე დღის მეორე ნახევარში მცირე წვიმა იქნება ელჭექის ფონზე და მხოლოდ 19 გრადუსი, თელავში საღამოს იწვიმებს და დღის განმავლობაში ტემპერატურა მაქსიმუმ 30 გრადუსი დაფიქსირდება, თბილისში ცხება, თანდათან კიდევ უფრო
მეტად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მართალია მოიმატებს და დღეს მეორე ნახევარში იწვიმებს კიდეც, მაგრამ მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი 33 გრადუსს მიაღწევს. წვიმა იქნება ხანმოკლე და ელჭექით, ანა. ძალიან მცირე ხნით. კარგი. გელით წამყვანების ძირითად ლოკაციაზე მადლობა. ამასობაში კი ნიუ-იორკის რაიონულმა სასამართლომ შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს ტვიტერზე მომხმარებლების დაბლოკვა აუძალა. ბუკა პეტრიაშვილის პოსტმა კი არა და ბლოგმა უწია ავე ტვიტერზე. გადაიკითხეთ Forbes-ში არაჩვეულებრივი დაახლოებით 3 კვირის წინანდელი პოსტი, ბლოგ პოსტი უფრო სწორად. მოკლედ, რა თქვა მოსამართლემ? პრეზიდენტის ტვიტერი საზოგადოებრივი პლატფორმაა და მიუღებელი მოსაზრებების გამო მოქალაქეებისთვის იწვევის უფლების შეზღუდვა პირველ შესწორებას ეწინააღმდეგება. მოსამართლეს ტრამპისთვის დაბლოკვა პირდაპირ არ აუძალავს. მისი თქმით, პრეზიდენტისთვის საკმარისი უნდა იყოს იმის მინიშნება, რომ მისი ქმედება არც მეტი არც ნაკლები კვალიფიკაცია ნახეთ არაკონსტიტუციურია. შეერთებული შტატების პრეზიდენტის წინააღმდეგ სარჩელი ტვიტერის 7-მა მომხმარებელმა შეიტანეს, მათი თქმით ისინი პრეზიდენტის ტვიტზე მოსაზრებების გამოთქმის გამო დაბლოკეს. ეს არ არის ყველაფერი. ძალიან საინტერესო ამბები გველის ხორციელ ბუკა პეტრიაშვილს, ელენე კვანჭილაშვილთან და დევიდ კრემერთან ერთად სულ რამდენიმე წუთში მცირედი სარეკლამო პაუზის შემდეგ იხილავს. მეტი შემოსავალი ტევ პირველს და BMG-ს. 25 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ალექსი პეტრიაშვილი, ელენე კვანჭილაშვილი და დევიდ კრემერი, ინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე, წიგნის დროს მაკა კასრაძეს, მარიამ კორინთელს და ირაკლი ბაკურაძეს უთმობენ. თათია ჩაფიჩაძე მაია ფითაძეს და ასმათ აბესაძეს მასპინძლობს. კვესტუმრება ნინო ევგენიძე და ემილ ავდალიანი. დილა საქმიანია TV პირველზე. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი და ატლანტიკური საბჭო დღეს საღამოს 7 საათზე ძალიან საინტერესო დისკუსიას გეგმავენ, რომლის მთავარი თემაც ამჯერად ASE ჟღერს თავისუფლების დღის წესრიგი მომდევნო 100 წლის განმავლობაში. თავისუფლება, ეკონომიკა და პოლიტიკაც ამ შემთხვევაში სრულად ჯადოსნური სიტყვებია, რომლებიც BMG-ს გუნდისთვის არათუ საინტერესოა, ეს ჩვენი ყოველდღიურობაა, ჩვენი ღირებულებების, ჩვენი წამსის ნაწილია, მით უმეტეს რომ საქართველოში სტუმრად გვყავს ქვეყნის და ჩვენი ძალიან დიდი მეგობარი ფლორიდის საერთაშორისო უნივერსიტეტის უფროსი ანალიტიკოსი დევიდ კრემერისთვის დილა, რა თქმა უნდა, საქმიანად დაიწყება და ვინ თუ არა ალექსი პეტრიაშვილი, ამჯერად უკვე ელენე კვანჭილაშვილთან ერთად იქნებიან მისი მასპინძლები, თუმცა სანამ თავად ნინო ევგენიძეს უმასპინძლებთ, TPRC-ის ხელმძღვანელს კვადროვეთ ცოტა, ნინოს შემოგვიერთება სულ მალე, ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ამაზე ოდნავ მოგვიანებით დაახლოებით საათ ნახევარში. ამ შემთხვევაში კი სატელევიზიო ალავერტს ჯერჯერობით გადავდივარ ბუკა პეტრიაშვილთან, ბუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ძალიან საინტერესო სტუმარი გყავს დღესაც და მე მგონი იმ შენი სოციალურ ქსელში და ანონსებისას არ იყოს ახთა ჩემი ჩინური წყევლა ამ კვირაში და არ გვეყო ნამდვილად ეთერი და იმდენი რამ არის ალაპარაკო, თან დევიდი ჩამოგვივიდა. დილამშვიდობის გიორგი, ანა, მივესალმები ტელემაყურებელს. David, good morning. Let me welcome you. I'm really we are really honored to really ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რომ გვაწვიეთ სტუმრად. Getting a tradition. ეს ერთგვარ ტრადიციად იქცა. Month and a half that every important გასული თვიდან რომ ყოველ მნიშვნელოვანი is taking its start here. ყოველ მნიშვნელოვანი ღონისძიება სათავეს იღებს აქ BMG-ში. Best speakers და საუკეთესო სპიკერები და საქართველოს მეგობრები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ჩამოდიან, იწყებენ საკუთარ ბიზნეს დილას. საკუთარ განრიგს აქ ბიზნეს მედიაში. A few words to the presentation of David Kramer. David Kramer's
პრეზენტაციაზეც მინდა წარსადგენად მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა, რომელიც ადამიანთა უფლებისა და დემოკრატიის მიმართულებით არის ანალიტიკოსი, ძალიან კარგი მეგობარი საქართველოსი, რომელიც ჩართული იყო ძალიან ბევრ მნიშვნელოვან მოვლენებში, რომელიც დაკავშირებულია ქართულ, ამერიკულ, ტრანსატლანტიკურ თანამშრომლობასთან და მისი დახმარება იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის დაწინაურების მიმართულებით. დილამშვიდობისადავით კიდევ ერთხელ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში, საქართველო ხვალ აღნიშნავს დამოუკიდებლობის 100 წლის თავს. You have mentioned that today is different. თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ დღეს საქართველო არის განსხვავებული, ვიდრე ის იყო 100 წლის წინ. არის ბევრად უფრო ძლიერი, ყავს ბევრად უფრო მეტი მეგობარი, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები. თქვენ ქონდათ შესანიშნავი განხილვა შემდეგი 100 წლის შესახებ თქვენს ღონისძიებაზე. მე არ მინდა რომ ყველა თქვა დეტალი დავასახელოთ, მაგრამ მოკლევადიან პერსპექტივაში 3-დან 5 წლამდე შეგიძლიათ თუ არა გითხრათ 3 მთავარი საკითხი, რომელიც უნდა იყოს საქართველოს დღის განრიგში, საქართველოს მთავრობის დღის განრიგში, როგორც შიდა, ასევე საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. მადლობ, დიდი მადლობა მოწვევისათვის, ჩემთვის პატივია აკოფნა. გილოცავთ გადაცემას და თქვენი გადაცემის ამოწყებას, ასევე მინდა მივესალმო მაყურებლებს. სამწუხაროდ მე არ ვიცი ქართული ენა. შესაძლოა შემდეგ ჯერზე ვისაუბრო ქართულად. ძალიან მიხარია რომ დავბრუნდი. ეს არის ქვეყანა, რომელსაც ძალიან დავუახლოვდი და ვცდილობ ჩამოვიდე საქართველოში ძალიან ხშირად. და ყოველთვის ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახსენს ჩემზე ის თბილი სტუმართმოყვარეობა, რომელსაც ქართველი ხალხი გამოხატავს ჩემი აზრით. ქვეყანას წინ უძღვის არაერთი გამოცდა და გამოწვევა იმისათვის, რომ შეინარჩუნოს დემოკრატიული კურსი და ჩემი აზრით საქართველოს უკვე დაადასტურა, რომ მას აქვს ამის პოტენციალი. ყველა ქვეყანას გააჩნია წინაღობები, ჩემი ქვეყანაც მათ შორის ძალიან ბევრ პრობლემას ხვდება ყოველდღიურად. რა თქმა უნდა, დემოკრატიული გზა გულისხმობს იმას, რომ წინაღობები შეგვხვდება, მაგრამ მთავარია კურსის შენარჩუნება და საქართველოს ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სივრცესთან. საქართველოს უნდა დაუბრუნდეს ევროპას და სწორედ ეს არის მთავარი გამოწვევა. ესაა გამოწვევა როგორც საქართველოსთვის, ასევე გამოწვევა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და სხვა ქვეყნებისთვის ევროპაში, ვინაიდან და რადგანაც ეს არის ორმხრივი ურთიერთობის გზა. საქართველოს უნდა ესწრაფოდეს ევროატლანტიკური საზოგადოების წევრობას და ჩვენ უნდა დაუჭიროთ ამ მისწრაფებას მხარი. ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ იმაში, რომ გვესმის რაში მდგომარეობს ევროპის საერთო ხედვა. და საქართველოს უნდა იყოს ამ ხედვის ნაწილი და დიდი ხნის განმავლობაში თუ კი თქვათ არ იქნა ხედვის ნაწილი, ეს იმას გულისხმობს, რომ ეს საერთო ხედვა არის ნაკლოვანი ხედვა და შესაბამისად საქართველოსთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც ევროპისთვის, ასევე საქართველოს უნდა უზრუნველყოს მომავალი არჩევნების, ასე ვთქვათ, უსაფრთხოება. ეს უნდა იყოს თავისუფალი არჩევნები იმისათვის, რათა ქვეყანამ გააგრძელოს ეკონომიკური წინსვლა, უნდა აღმოიფხვრას კორუფცია ყველა დონეზე. რა თქმა უნდა, ეს არის ის გამოწვევები, რომელიც ყველა ქვეყნის წინაშე დგას, მაგრამ თქვენი ქვეყნისათვის არსებობს დამატებითი გამოწვევები იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ 20% ქვეყნის ტერიტორიისა ოკუპირებულია რუსეთის მიერ, შესაბამისად ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ იმაში, რომ დასავლეთ საზოგადოება მხარს დაუჭერს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და არ მისცემს ოკუპანტს იმის საშუალებას, რომ გააგრძელოს საკუთარი აგრესიული პოლიტიკა და თქვენს მისწრაფებებზე ვეტოს უფლება არ უნდა ქონდეს რუსეთს. მე ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ სამი მთავარი გამოწვევიდან და პრიორიტეტიდან ერთ-ერთი იქნებოდა Putin's regime. Putin's რეჟიმის გაკონტროლება, ასე ვთქვათ, და
მისი ნეგატიური ეფექტების თავიდან არიდება. საქართველოსთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მე წარგიდგენთ ძალიან საინტერესო წიგნს, რომელიც არის ძალიან სასარგებლო. ის მდგომარეობს სწორედ იმაში თუ გასწავლის თუ როგორ უნდა გაუკლავდეთ პუტინის რეჟიმს და გვაძლევს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ვითარდება მოვლენები რუსეთთან ურთიერთობაში რა შემდგომარეობს შეცდომები და რა უნდა გაკეთდეს აწმოსა თუ მომავალში მე წავეკითხე ეს წიგნი რამდენჯერმე The final concluding remarks are that დასკვნითი ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი სადაც რა თქვა მე რომ ტრამპის ადმინისტრაციამ არ გაიმეოროს წინა ადმინისტრაციის მიერ დაშვებული შეცდომები და ასევე არ დაუშვოს ახალი შეცდომები გუშინ ჩვენ ვნახეთ რომ საერთაშორისო investigators team's conclusion that the Russian შედეგად which has shut down the civilian airplane რუსეთის სამხედრო დანაყოფებს ეკუთვნოდა ის სისტემა რომელმაც controlled territory რომელმაც ავიახაზების დახურვა გამოიწვია ეს სიტუაცია კვლავ რთულდება უკრაინაში შესაბამისად ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე რომ უნდა შევაჩეროთ ამ ტენდენცია მსოფლიო დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს აწესებს სანქციებს შემუშავების პროცესში ახალი სანქციებიც მაგრამ dog is barking and the caravan მე არ მინდა დავიჯერო გამოთქმა ძაღლი ყებს და ქარავანი მიდის არ მინდა რომ ეს იყოს რეალობა ეს ითვალისწინებს თუ არა ადმინისტრაცია თქვენს რეკომენდაციებს იმ სტრატეგიას რომელიც შემუშავებულია ამ წიგნში და დემოკრატიული სამყარო არის თუ არა რეალურად ეფექტური პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ. დიდი მადლობა წიგნის წარდგენისთვის, ეს არის უფასო წიგნი. თქვენ შეგიძლიათ უფასო მიიღოთ ეს წიგნი, ის დაინტერესებულია ნინო ევგენიძეს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გადათარგმნა ეს წიგნი ქართულად და გამოაქვეყნა. გასულ დეკემბერს best promoter წარდგენა ეს არის ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი. I think the ვფიქრობ რომ ადმინისტრაციის პოლიტიკა და პოლიტიკები ზოგადად მიდგომები დიდწილად არის კარგი. ჩვენ ვნახეთ Ukraine to defend itself. ისეთი სარაკეტო თავდაცვის პროგრამა, რომელიც სარაკეტო პროგრამის წარდგენა, რომელიც უკრაინასა და საქართველოს თავდაცვაში ეხმარება. 23 იანვარს ადმინისტრაცია აპირებდა ერთი პერიოდი, რომ შეემცირებინა სანქციები, მაგრამ ეს არ მოხდა, ამის მაგივრად გაიზარდა სანქციები რუსეთზე. და თითქმის ერთი წლის წინ საქართველოს ეწვია ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის წევრი იმისათვის, რათა განემტკიცებინა ქვეყნებს შორის ურთიერთობა და მხარდაჭერა მუდმივად ჟღერდება და მუდმივად ხედავთ ჩვენ ამ მხარდაჭერას, რომელიც გამოითქმის ფიქსირდება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან chip into the Russian dominance of energy in this region. We see a build up of the US military presence. ამერიკის შეერთებული შტატების საჯარო სამხედრო დანაყოფების არსებობას რუსეთის საზღვრებთან ახლოს და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის რუსეთის რუსეთის თავდასხმის პასუხი უკრაინაზე. სამწუხაროდ ჩვენ ეს ყველაფერი ვერ გავაკეთეთ 2008 წლის აგვისტოს ომში, ვერ გავეცით სათანადო პასუხი პუტინის აგრესიას. შესაბამისად, ეს იყო ჩვენი შეცდომა, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგად ჭრილში ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის პოლიტიკა არის საკმაოდ სასარგებლო და ეფექტურიც, თუკი it's a very solid lineup. გადავხედავთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ყველაფერში არიან ჩართულნი, ისინი არიან საკუთარი საქმის პროფესიონალები, მათ იციან რა საკეთებენ. ჩვენ უკვე ვიცით, რომ არჩევნებში პუტინი მუდამ მიმარჯვებს, ეს შედეგები ცნობილია მანამ, სანამ არჩევნები ჩატარდება.
could be thrown out და there. თუ კი გაგრძელდება რუსეთის აგრესია, მაშინ ყველაფერი რაც ჩამოთვალე, ყველა ეს პოლიტიკა, რომელსაც ამჟამად აწარმოებს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, შეიძლება აღმოჩნდეს აბსოლუტურად უსარგებლო და არაეფექტური, ამიტომ აუცილებელია ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მხარდაჭერა საქართველოს მიმართ. მინდა ჩავერთო ამ საუბარში, ჩვენ უკვე აღნიშნეთ სანქციები, ეკონომიკური სანქციები არის ერთ-ერთი საშუალება იმისათვის, რომ რეჟიმ პუტინის და რუსეთის აგრესიულ რეჟიმს გაუმკლავდეს საერთაშორისო საზოგადოება. არის თუ არა ეს სანქციები სასარგებლო დღეს, ახალ კონტექსტში, როდესაც ხედავთ, რომ ნავთობის ფასები თანდათან იზრდება. The drop in the price of oil starting in late 2013 into 2014 had a bigger impact on the Russian economy. ძალიან დიდი გავლენა აქვს ნავთობის ფასის ზრდასა თუ შემცირებაზე რუსეთის ეკონომიკაზე. 2014 წელს დაწესებულ სანქციას ჩემი აზრით ჰქონდა კონკრეტული შედეგი და ეს შედეგი იყო ის, რომ პუტინს აღარ მიეცა საკუთარი აგრესიის შემდგომი გავრცელების საშუალება. ეს არ იყო რა თქმა უნდა საუკეთესო მეთოდი ამ ყველაფრის შესაჩერებლად, მაგრამ პუტინი იძულებული გახდა, რომ შეეჩერებინა აგრესია. They made a very different decision in Donbass. უკრაინის შემთხვევაში ძალიან მძიმე სიტუაცია შეიქმნა და შესაბამისი სანქციები ასევე შემოღებულ იქნა. Have had a major impact. და ყველა იმ სპეციფიკურ სანქციას, რომელიც რუსეთის მიმართ იქნა წარმოებული და შემოღებული, ჰქონდა სპეციფიკური შედეგი. Remove himself from ownership of those entities if the sanctions are going to be lifted. So I think we have მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვიპოვეთ ძიების ხანგრძლივი პროცესის შემდეგ ის მეთოდი, რომელიც ის საშუალება, რომელიც ჩემი აზრით ამ რეჟიმზე ახდენს მნიშვნელოვან გავლენას. მე არ ვსაუბრობ რეჟიმის ცვლილებაზე, მე არ ვსაუბრობ რეჟიმის დასასრულზე, რადგან ეს ჩემი აზრით აღარ შედის ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების კონტროლში და ძალაში. მე ვსაუბრობ ამ რეჟიმის გაკონტროლებაზე. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის თანამშრომლობა სანქციების მიმართ და ამ სანქციების ფარგლებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ზოგჯერ უფრო ადვილი ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, რომ ერთპიროვნულად, ანუ მარტო პარტნიორების გარეშე დააწესოს ეს სანქციები, რომელიც არის ეფექტური რეჟიმის წინააღმდეგ, პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ. დღის წესრიგში ხშირად დგება ევროკავშირის ჩართულობა, რამდენად უჭერს ევროკავშირი, ვთქვათ, ამ სანქციებს მხარს, პირადი ინტერესები გააჩნია მათ, ამიტომ ჩემი აზრით ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ამ ყველაფერს გააჩნია ეკონომიკური განზომილება. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად გვესმის პოლიტიკა და ეკონომიკა უნდა განიჯნოს ერთმანეთისგან, ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ერთმანეთთან აქვს გავლენა, ერთმანეთზე აქვს გავლენა, ამიტომ ჩემი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რამდენად დამოუკიდებელი უნდა იყოს საქართველოს რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობების წარმოებაში. დღეს უკვე აღარ არსებობს ბარიერები საქართველოს-რუსულ სავაჭრო ურთიერთობებში, რაც არ ვამბობ, რომ ცუდია. მე ვფიქრობ, რომ ამ ტრაგიკულ სიტუაციაში, რომელიც 2008 წლის შემდეგ შეიქმნა, 2006 წლიდან უკვე დაწესდა პრინციპში ემბარგო, არის ის, რომ საქართველოს უნდა შეამციროს საკუთარი დამოკიდებულება რუსეთზე. ჩემი აზრით ეს არის ჯანსაღი გზა ეკონომიკური განვითარებისა, რომელსაც საქართველოს უნდა დაადგეს. რა თქმა უნდა, იდეალურ სცენარში და იდეალურ შემთხვევაში ჩვენთვის საუკეთესო ვარიანტი იქნებოდა რუსულ-ქართული ეკონომიკური ურთიერთობების მაქსიმალურად განვითარება, მაგრამ ჩვენ არ ვცხოვრობთ იდეალურ სამყაროში. ჩვენ ვხედავთ, როგორც ცდილობს პუტინი ეკონომიკური მექანიზმის გამოყენებას საქართველოს წინააღმდეგ, შესაბამისად საქართველოს უნდა სცადოს სავაჭრო კონტაქტზე გავიდეს საერთაშორისო მასშტაბით და არ შემოიფარგლოს მხოლოდ რუსეთით, გაზარდოს სტანდარტები პროდუქციაზე, გაზარდოს ექსპორტის მაჩვენებელი.
თუნდაც მოძებნოს ღვინის ექსპორტის სხვა წყაროები და არ იყოს დამოკიდებული რუსეთზე. მთავრობა აწარმოებს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, ჩვენ უკვე გვაქვს ეს შეთანხმება ჩინეთთან, ჩვენ ვეძებთ ახალ შესაძლებლობებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრობთ თუ არა რომ ეს არის ის ნაბიჯები, რომელსაც პროაქტიურად უნდა გამდრეს საქართველოს. პრეზიდენტმა ტრამპმა დააფიქსირა საკუთარი პოზიცია ორმხრივი ურთიერთობების სასარგებლოდ ეკონომიკაში. ჩემი აზრით ეს არის საკმაოდ სასარგებლო საქართველოსთვის. ეს უნდა იყოს და სწორედ ეს იყო ჩემი აზრით პრემიერ-მინისტრის გეგმებში, როდესაც ის ეწვია ამერიკის შეერთებულ შტატებს. ეს ვერ მოაგვარებს ყველა პრობლემას, რაც საქართველოშია დღესდღეობით, მაგრამ ვაჭრობისა და ეკონომიკის საერთაშორისო სტანდარტებზე მორგება და საერთაშორისო ბაზარზე გატანა არის საქართველოსთვის ძალიან სასარგებლო. უსაფრთხოების გარეშე ვერ იარსებებს ეკონომიკური პოტენციალი და პირიქითაც ეკონომიკური განვითარების გარეშე უსაფრთხოება. ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ საქართველოს უსაფრთხოებაზე, მე მინდა შეკითხვა დაგისვათ გლობალურ უსაფრთხოებაზე. Cancelled meeting of გაუქმებული სამიტი პრეზიდენტი ტრამპისა ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან ჩვენ თვალყურს ვადევნებდით უკანასკნელ დღეებს და განვითარებულ მოვლენებს ჩრდილოეთ კორეის ლიდერსა და ამერიკის შეერთებულ შტატების ლიდერს შორის ის ჩრდილოეთ კორეის ლიდერი ეწვია ჩინეთს, შესაბამისად ეს არის ძალიან რთული საკითხი. ამერიკის სტრატეგია ირანის მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ რეგიონის ნაწილი ვართ, შესაბამისად ჩვენთვის ეს მოვლენები არის მნიშვნელოვანი. Immediately was evaluated as the signals for the regime change. სანქციები დეკლარაცია, რომელიც თქვათ ამერიკის შეერთებული შტატების მხრივ დაფიქსირდა ირანის მიმართ, აღქმული იქნა ირანში რეჟიმის შეცვლის პირველ სიგნალად, პირველ ნიშნად, როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი ხედვა, როგორ განვითარდება ეს ორი მთავარი მოვლენა, რომელიც დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე დიდ ყურადღებას იქცევს. უნდა ველოდოთ თუ არა მოვლენების დრამატულ განვითარებას, თუ უნდა გქონდეს დიპლომატიური პრობლემის დიპლომატიურად მოგვარების იმედი. მე ნამდვილად არ შემიძლია მომავალზე საუბარი და პროგნოზების გაკეთება. მაგრამ ჩემი აზრით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საკმაოდ კარგი სტრატეგია შეიმუშავა, როდესაც ის დათანხმდა ჩრდილოეთ კორეის ლიდერის მოწვევას. You have two rather unpredictable leaders, frankly. ჩვენ ვსაუბრობთ ორ ძნელად განჭრეტა, ყველაზე რთულად განჭრეტა და ასე ვთქვათ ლიდერებზე, რომელთა მოქმედებება ყოველთვის იწვევს ადამიანების გაოცებას. Negative reaction, and Vice President Pence reinforced that talk of Libya. შესაბამისად ამ შემთხვევაში პროგნოზების გაკეთება არის ყოველთვის ძალიან რთული. პრეზიდენტმა ტრამპმა რამდენიმე დღის წინ გამოაცხადა ამ შეხვედრის და სამიტის გაუქმების შესახებ. როგორც წესი დიპლომატიური ურთიერთობები ასე არ იწარმოება, ეს არ არის დამკვიდრებული ასე ვთქვათ პრეცედენტი, რომ დაგეგმილი დიდი ხნის წინ დაგეგმილი სამიტი ასე ერთბაშად უქმდება, მაგრამ ამას ჰქონდა თავისი წინ მხლები მოვლენები, რომელმაც ეს შედეგი განაპირობა. And so he is following through on this campaign pledge to remove the United States from this deal. In the process, he has upset relations. ლიდერი აფუჭებს საკუთარ ურთიერთობებს, ქვეყნის ურთიერთობებს ევროპასთან, ის არასრულებს საკუთარ მოვალეობებს. 2015 წელს უნდა დაესრულებინა მას ბირთვული იარაღზე მუშაობის პროგრამა, მაგრამ ეს არ მოხდა. მთელი ეს მოლაპარაკებების შინაარსი მოძრაობს ბირთვული გაუვრცელებლობის გარშემო უმთავრესად, მაგრამ ასევე ეს არის დაკავშირებული იმასთან, თუ როგორ უნდა მივუდგეთ ჩრდილოეთ კორეას ზოგად ჭრილში. ჩვენ ძალიან საინტერესო დროებაში ვცხოვრობთ. მე ძალიან დიდი სიამოვნებით გავაგრძელებდი ამ საუბარს, ამ დისკუსიას.
time will be enough for our very დიდი დრო დაგჭირდებოდა ამისთვის, მაგრამ მე მაქვს დროის ლიმიტი. to listen to you later this მექნება evening. იმის შესაძლებლობა რომ საღამოს დღეს საღამოს მოგისმინოთ. Thank you very much. Thank you for ღონისძიებაზე რომლის ორგანიზებასაც თქვენ ახდენთ, დიდი მადლობა იმისთვის რომ გვეწვიეთ დღეს გადაცემაში, რომ ჩამოხვედით საქართველოში და იმისთვისაც რომ ხარს უჭერთ საქართველოს და გააქვთ ოპტიმისტური ხედვა და მუდამ ოპტიმისტურ შეტყობინებებს აჟღერებთ საქართველოში. დიდი მადლობა თქვენი პროფესიონალიზმისათვის. მე სწავლის პროცესში ვარ. He's not just learning. He's გუნჩია და საკმაოდ წარმომადგენლობით. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს, მადლობა ელინე კვანჭილაშვილის ჩართულობისთვის. დევიდ კრემერს გავიმეორდები, რაც ჩვენმა წამყვანებმა ბრძანეს მუდმივი მხარდაჭერისთვის საქართველოს მიმართ. ფლორიდის საერთაშორისო უნივერსიტეტის უფროსი ანალიტიკოსი წეღან ნინო ევგენიძეს ვეუბნებოდი. დევიდ კრემერი სადაც არ უნდა იყოს, მას მიყვება ის ავტორიტეტი და ის სიტყვის ძალა, რაც მის ნებისმიერ ნარატივსთან დაყვება და მართლა წარმოუდგენელია, რომ ეს ეთერი საკმარისი ყოფილიყო. კიდევ ერთხელ მადლობა ბუკა პეტრიაშვილს და ელინე კვანჭილაშვილს. ასევე სიმართლეა, რომ დღეს ყველანი საღამოს 7 საათზე დევიდ კრემერის და სხვების ძალიან საინტერესო პანელს შეუერთდებით და მოვისმენთ უფრო მეც, ვიდრე ამას სატელევიზიო ეთერი დაიტევდა. შოთა ღვინერია იქნება სხვათა შორის მოდერატორი ამ პანელისა, მინდა მასაც აქედან მივესალმო. მიულოცო დამოუკიდებლობის დამდეგი დღე. ჩვენ გავალთ რეკლამაზე. რამდენიმე შევაწყვეტთ დევიდ კრემერს ავტოგრაფებზე მისი წიგნისა, რომელიც უკვე ჩვენ სოციალურ ქსელში არის და ბატონო, კიდევ ერთხელ ვისაც არ აგავთ. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის განმარტებით გაყინული ფრინველის ხორცის შეფუთვასთან დაკავშირებით დადგენილებაში შეცდომა გაიპარა. აგროდაზღვევის პროგრამა შესაძლოა გაფართოვდეს, რაც სრულებებს ელოდება დარგი. დედაქალაქში პოლიეთილენის ბოთლების შემგროვებელი აპარატები დამონტაჟდება. სიახლეების მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. მთავრობის დადგენილებაში გაყინული ფრინველის ხორცის შეფუთვასთან დაკავშირებით შეცდომაა გაპარული. ამასთან დაკავშირებით BMG-სთან საქმის კურსში სტუმრობისას სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გელა ხანიშვილმა მოგვაწოდა ინფორმაცია. მისი თქმით, ვალდებულება, რომ ერთი სახეობის ფრინველის ხორცის შესაბამისი ნაწილები უნდა იყოს შეფუთული, აღარ იქნება და გარკვეული პროპორციები დაწესდება. დახლზე ერთ შეფუთვაში ქათმის რამდენი ნაწილი შეიძლება იყოს წარმოდგენილი. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ეს ხარვეზი ბიზნესის ინტერესების გათვალისწინებით გასწორდება. სიახლე ძალაში კი აგვისტოდან უნდა შევიდეს. ამ რეგულაციაში, რომელიც 1 აგვისტოდან უნდა შევიდეს ძალაში, გაიფარა გარკვეული ტექნიკური უზუსტობა. ეცვარბადებს ის, რომ ტახორცი, რომელიც შემოვა, უნდა შემოდიოდეს ფრინველის შეფუთული სახით და საცალო ქსელს უნდა მიეწოდებოდეს ეს პროდუქცია, მაგრამ როდესაც შემოდის ტახორცის გარკვეული ნაწილები, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს სურვილი, ასევე მოსახლეობის ინტერესიდან გამომდინარე, რომ იყოს შეფუთულ მდგომარეობაში, მაგრამ ჩანაწერში გაიფარა უზუსტობა, რომელიც ნიშნებს არა იმას, რომ ერთგვაროვანი სახის პროდუქცია იყოს შეფუთული, მაგალითად ფრთები, მაგალითად ფრთისძირი, ბარკალი და ასე შემდეგ. არამედ ერთი ტანხორცის ფარგლებში მოქნილობა იქნება მაქსიმალურად ხელმისაწვდომი, რომ ბიზნესმა და მომხმარებელმა მათი სწორი ბიზნეს ურთიერთობით ეს დაალაგონ. სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა, რომ წლის ბოლომდე მეფრინველეობის დარგი კიდევ ერთ სიახლეს მიიღებს. დახლზე გასაყიდი ქათმის ხორცში წყლის შემცველობის 5%-იანი ზღვარი დაწესდება. მეფრინველთა ასოციაციაში კი განმარტავენ, რომ დღეს შეიძლება მომხმარებელს 50%-იანი წყლის შემცველობითაც შეხვდეს ქათმის ხორცი. ჩვენ წარმოვიდგენთ აბსოლუტურად თანამედროვე მსოფლიო ტექნოლოგიებს, რომელიც სულ რამოდენიმე საწარმოა შეიძლება ითქვას თიჯე სამოსათვლელი მსოფლიოში და ბედნიერება, რომ მათ შორის ერთ-ერთი ასეთი საქართველოშიც გვაქვს. ამ შემთხვევაში სტანდარტული წყლის შემცველობა სადღაც 1.5%-ს არ უნდა აღემატებოდეს. თუ წარმოვიდგენთ ძველი უფრო ტრადიციული ტექნოლოგიებით, როდესაც ჩვენს რეალობაში რა შეიძლება და რა პერიოდში მივიღოთ 5%. ჩვენ ამ ცვლილებებსაც მივიღებთ დაახლოებით ალბათ წლის ბოლომდე.
აგროდაზღვევის პროგრამა შესაძლოა გაფართოვდეს, ესეც საქმის კურსში აგროდაზღვევის პროგრამის ხელმძღვანელმა განაცხადა. ნატალია ხარატიშვილის განმარტებით, სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამ პროგრამის გრძელვადიან მოდელზე მუშაობს, თუმცა სიახლეები წელს არ იქნება. ამ ეტაპზე აგროდაზღვევა სიტყვას, წყალდიდობას, ქარიშხალს და საშემოდგომო ყინვას აზღვევს. გარდა ამისა, პროგრამაში ცვლილება შევიდა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო აგროდაზღვევით მხოლოდ ის ფერმერები ისარგებლებენ, რომელთაც მიწები დარეგისტრირებული აქვთ. თავარი მიზანი არის ის, რომ აგროდაზღვევის კულტურა განვითარდეს ზოგადად საქართველოში, ასევე ფერმერებს შეუნარჩუნდეთ თავისი მოსავალი და დაიზღვიონ თავისი შემოსავალი შემდეგი რისკებისგან. ეს არის აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში შეუძლიათ დააზღვიონ თავისი მოსავალი სეტყვისგან, წყალდიდობისგან, ქარიშხლისგან და საშემოდგომო ყინვისგან. გრძელვადიან მოდელზე თუ გადავალთ, რაზეც როგორც თქვი უკვე დაწყებულია მუშაობა, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი მოსაზრება არის, რომ ცოტა უფრო გაფართოვდეს. დედაქალაქში პოლიეთილენის ბოთლების შემგროვებელი აპარატები დამონტაჟდება. კალაძის თქმით, ეს იდეა პროექტის შენიდია თბილისის მერის ფარგლებში მოქალაქემ წარუდგინა და მერია მას სიამოვნებით ახორციელებს. კიდევ ერთი იდეა, რაც მერიამ ამ პროექტის ფარგლებში მოიწონა, ეს იყო თბილისში ცხოველების საკვები აპარატების დამონტაჟება. მერის იურიდიული საქალაქო სამსახურის უფროსის სერგო ბირკაძის ინფორმაციით 600-ზე მეტი იდეაა შესული მერიაში. წესების თანახმად კი თუ იდეა დააგროვებს 2500 ხმას, ის დადის უკვე განხილვის ეტაპზე. უკვე 10 იდეამ დააგროვა შესაბამისი და საჭირო ხმები და ორის განხორციელებაზე მერიამ გადაწყვეტილებაც მიიღო. აპარატების განთავსებასთან დაკავშირებით, გადაწყვეტილებების მიღება მოხდება ეტაპობრივად, კონკრეტული ლოკაციების შეირჩევა უკვე უშუალოდ იდეის ავტორებთან ერთად, განხორციელდება მათი კიდევ უფრო მეტად ჩართულობა, შესაბამისად, შესაბამის თქვათ ინვესტორებთანაც თქვათ თუ ამის საჭიროება გახდა და ბიუჯეტს რა უჩნდება თბილისელების სურვილი შესრულება. ამ შემთხვევაში ბიუჯეტთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას ის, რომ მთავარი არის და მთავარი აქცენტი გაკეთებულია იმაზე, რომ ეს იდეა განხორციელდეს, რომელიც ყველასათვის არის სასეკოთო და ხელშეუწყობს თბილისის განვითარებას, თბილისში წესრიგის და მოწესრიგებულად, ესე ვთქვათ, შემდგომ თანაცხოვრებას და შესაბამისად, ბიუჯეტთან მიმართებაში კონკრეტულად ამ ეტაპისთვის, გადათვლა არ არის ამ ეტაპზე საჭიროება. დამოუკიდებელი საქართველოს 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით სხვა ღონისძიებებთან ერთად რუსთაველის გამზირზე სამეწარმეო მარკეტიც იქნება, რომლის მიზანიც ქართული მეწარმეების და მათი პროდუქციის პოპულარიზაცია, როგორც ორგანიზატორები ამბობენ. კიდევ ერთი ლოკაციიდან, სწორედ ახლა ნინი ლონგურაშვილი გვერდება და ხვალინდელი ღონისძიებების დეტალებს კიდევ ერთხელ და უკვე განსხვავებული ინფორმაციებით გაგვაცნობს. ნინი, კიდევ ერთხელ მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, კიდევ ერთხელ ასევე მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მე და ჩემო ოპერატორმა თავისუფლების მოედნიდან უკვე გადმოვინაცვლეთ რუსთაველის გამზირზე, იქ სადაც ხვალდილიდან სხვადასხვა ღონისძიებებით და აქტივობებით იქნება დატვირთული ეს გამზირი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით პარლამენტის შენობის წინ, სადაც ჩვენთვის ცნობილი არის, რომ ეს ადგილი ხვალ სხვადასხვა ყვავილებით იქნება გაფორმებული და აქ მოსულ მოქალაქეებს ეს ადგილი სრულად ყვავილებში ჩაფლული დახვდებათ. ასევე ჩემო ოპერატორს მინდა გაჩვენოთ, რომ ეს რკინის კონსტრუქცია, რომელიც ახლა არაფერს არ ამბობს და არაფერს არ გვიყვება, ხვალ სრულად დაიფარება 100 ცალი პოსტერით, რომელიც 101 საუკუნის ისტორიას მოგვიყვება. მე ღონისძიებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ მოქალაქეებს ხვალ რუსთაველის გამზირზე შემოერთება შეუძლიათ უკვე 10 საათიდან, თუმცა ღონისძიება ოფიციალურად 12 საათზე წვემომდელთა ფიცის დადების საზეიმო ცერემონიით გაიხსნება და ამის პარალელურად წელს პირველად ასევე ფიცის დადება მოხდება საქართველოს 5 რეგიონში. ეს იქნება შინდისი, ვარძია, კოჯორი, ქოროღლის ციხე, დიდგორი და ბათუმი. იქ სადაც ამ პერიოდის მანძილზე ქართველი ჯარისკაცები დაიღუპნენ. ჩვენ ახლა შემოგვიერთდება თათა სვანიძე, ღონისძიების ორგანიზატორი, რომელიც რა თქმა უნდა უფრო მეტ დეტალს გვეტყვის ხვალინდელ აქტივობებთან დაკავშირებით დაგეგმილ ღონისძიებებს. დილამშვიდობისა თათა, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. მოგვიყევით თუ რა იქნება ხვალ რუსთაველის გამზირი ვარდების მოედნიდან, უფრო სწორად თავისუფლების მოედნამდე.
ბარდების მოედანზე საღამოს 9 საათზე გალა კონცერტი არის დაგეგმილი დიდებიდან თავისუფლებამდე. რაც შეეხება რუსთაველის გამზირს, წელს განსაკუთრებულია რუსთაველის გამზირი იმით, რომ 100 წლის ისტორიას სრულად გავაცოცხლებთ და მოვყვებით. იქნება თემატური ისტორიული მსვლელობები, შემეცნებითი გამოფენები, ბავშვებს აუცილებლად დახვდებათ ტერიტორიაზე როგორც ძველი ქართული თამაშები, ასევე თემატური სხვადასხვა თამაში. ტერიტორიაზე გაცოცხლდება ასევე პოსტერები, რომელიც 100 წლის ისტორიას მოგვიყვება და რომელიც შექმნილია ახალგაზრდა არტისტების მიერ და ერთი თვე მუშაობდნენ ამ პროექტზე. რამდენიმე სახელმწიფო სტრუქტურა არის წარმოდგენილი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს კერძო სექტორი კიდევ უფრო მეტად არის ჩართული 26 მაისში და აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. 150-მდე კომპანია იქნება წარმოდგენილი რუსთაველის გამზირზე და ისინიც ასევე მოგვიყვებიან 1918-21 წლის ისტორიას, როგორც პავილიონების სახით, ასევე პროდუქციაზე იქნება გადატანილი ეს ჩვენი ისტორია. როგორც ვიცი, 7 პრეზიდენტი უნდა ეწვიოს საქართველოს, აქედან 18 დელეგაცია. მოგვიყევით აი ამის შესახებ თუ როგორ და რანაირად არის აი ეს ყველაფერი დაგეგმილი თავისუფლების თავისუფლების მოედანზე 12 საათზე გაიმართება ფიცის დადების საზეიმო ცერემონია. წლევანდელი ფიცის დადების ცერემონია განსაკუთრებულია, რადგან არა მხოლოდ თბილისში, არამედ 5 სხვადასხვა რეგიონში არის ფიცის დადება და ყველაფერი თავს მოიყრეს თავისუფლების მოედანზე. როგორც უკვე აღნიშნეთ, 7 პრეზიდენტი და 18 ქვეყნის დელეგაციის წევრი ყავს სტუმრად, რომელიც მოგვილოცავს დამოუკიდებლობის დღეს თავისუფლების მოედანზე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ წელს პირველად აღვადგინეთ 1918 წლის ისტორიული კოსტიუმები, რომლითაც ერთი საჯარო კოლოფი იქნება წარმოდგენილი. ჩვენთან სტუმრად იქნება ჩვენი საოპერო მომღერალი ნინო მაჩაიძე ოპერის გუნდთან ერთად, რომელიც შეასრულებს საქართველოს ჰიმნს და ასევე ლიტვის პრეზიდენტთან ერთად ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ სტუმრად ჩამოდის ლიტვის ორკესტრი, რომელიც ასევე მოგვილოცავს დამოუკიდებლობის დღეს. მადლობა თათა, მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან საქმიანი დილის სტუმარი და მოგვიყევით იმის შესახებ, თუ ხვალ რამდენად დიდი ამბები არის დაგეგმილი რუსთაველის გამზირზე. მე კი მაყურებელს შევახსენებ, როგორც აღნიშნე, მოქალაქეებს რუსთაველის გამზირზე შემოერთება შეუძლიათ 10 საათიდან 12 საათზე უკვე ოფიციალურად გაიხსნება წვეუნდელების ფიცის დადებით, საზეიმო ფიცის დადებით ცერემონია ღონისძიება და უკვე 26 მაისის ღონისძიება დასრულდება ვარდების მოედანზე გალა კონცერტით სახელწოდებით დიდებიდან თავისუფლებამდე. ნინის მადლობა დიდი. ძალიან საინტერესო ჩართვისთვის, მადლობა მის რესპონდენტს. ხვალინდელი დღის საინტერესო და შინაარსიანად გატარებას გისურვებთ ყველას და ჩვენ კი საქმიანად გავაგრძელებთ ამ დღის და 100 წლის იუბილეისთვის მზადებას. ისტორიკოსი ემილ ავდალიანი, ჩვენი პარტნიორი, მეგობარი, რა ვიცი, მესვეტე, ყველაფერი ჩართული ფაქტიურად BMG-ში შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. ისიც ჩვენთან ერთად არის და სწორედ მასთან ერთად ვაპირებთ მოვიხილოთ 1918-21 წლების საქართველო. მაშინდელი ეკონომიკა, ეკონომიკური რეფორმები და პროგრამები და მისი მთავარი აქცენტები. ჩვენთან ერთად არის კვლავ ელენე კვანჭილაშვილი. ამ საუბრის განმავლობაში ელენე ცხადია იქნება ჩართული და აუცილებლად ვისაუბრებთ მათ შორის მომავლის ეკონომიკაზეც და დღევანდელ ანალიტიკაზეც. ისიც ჩვენთან ერთად სტუდიაშია დილამშვიდობის ემილ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ელენე. ემილ, ძალიან ბევრი და განსხვავებული მოსაზრება არსებობს ამ არასრული 3 წლის დამოუკიდებლობაზე. ჩემი პირველი კითხვა არის, მიუხედავად იმისა, რომ იყო კონკრეტული მიღწევები ფულად საკრედიტო სისტემის ჩამოყალიბებასთან, ქართული ფულის გამოშვებასთან, ეროვნული ბანკის დაფუძნებასთან დაკავშირებით, რას გამოყოფთი ძირითადად საქართველოს ეკონომიკური რეფორმებიდან მაინც ძალიან ხანმოკლე პერიოდში. რა მოასწრო საქართველოს? პრინციპში ბევრი რამე შეიძლება ესე ითქვას ძალიან მოკლედ, მაგრამ ჩვენ ისტორიკოსები მაინც და მაინც არ ვართ ერთი მოსაზრების, რამდენად წარმატებული იყო ყველა ის რეფორმა, რომელიც ჩატარდა. თუნდაც ის, რომ სიტყვაზე მიწების წართმევა ძალიან ბევრი ადამიანისთვის სოფელში. რა თქმა უნდა, მე მცდელობა დარიგებების ამ მიწების სხვა ადამიანებისათვის. ოღონდ მე მსჯელობა მიდიოდა დავარიგოთ ეს მიწა ფულის სანაცვლოდ თუ უბრალოდ როგორც ბოლშევიკები ამბობდნენ წავართვა და სახელმწიფოს საკუთრებაში იყოს ეს. აი ბევრ თითქმის ყველაფერზე იყო მსჯელობა. ყველა დიდ საკითხზე მიმდინარეობდა ესეთი ფუნდამენტური მსჯელობა იმ დროინდელ რაღაც კრებებზე და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება აგრარულ რეფორმას. კიდევ ერთი საინტერესო მიმართულება იყო, რა თქმა უნდა, ის რომ იმ დროინდელ საქართველოში ბევრი წარმატებული ბიზნესი იყო 18 წლისთვის,
მაგრამ ეს იყო იმ პირობებით, რომელიც იყო რუსეთის იმპერიაში. აი ხლა ჩვენ ვარ დამოუკიდებლები და რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, რომ მაგალითად მანგანუმი გადარჩეს. რა უნდა მოხდეს, რომ აფხაზეთსა და დანარჩენ დასავლეთ საქართველოში შენარჩუნდეს პრინციპში თამბაქოს წარმოება ძალიან მაღალი რაოდენობით და ექსპორტზე გავიდეს. გადიოდა ძალიან პატარა ნაწილი და ნაკლები ფული შემოდიოდა სახელმწიფოში. მაგრამ ერთ-ერთი გამოსავალი, რომელიც მონახეს იმ დროინდელ მესვეურმა, ის იყო მონოპოლიზაცია. სრული სახელმწიფო. აბსოლუტურად, მაგალითად მეთამბაქოების, მაგალითად მანგანუმის წარმოების და საზღვარგარეთ გაშვების და ასე შემდეგ. თუმცა საერთო ჯამში სხვადასხვა მონაცემებით იმ დროინდელ საქართველოში დაახლოებით 3000 კომპანია არსებობდა. დიახ. მათი უმრავლესობა იყო არაქართული წარმომავლობის პიროვნებების ხელში და ესეც ძალიან ბევრს ანაყურებდა. რატო არის ესეთი მდგომარეობა, რატომ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ გარკვეულწილად ნაციონალისტური ელემენტიც იყო გარკვეულწილად. თუმცა ისეთი არა, რომ სიტყვაზე გასულიყო რაღაცა დიდ არეულობებში და ასე შემდეგ, მაგრამ მაგრამ აი ესეთ დიდ საკითხებზე მიმდინარეობდა მსჯელობა, მაგრამ აი აგრარული რეფორმა, საბანკო რეფორმა და აი ის, რაზეც ვისაუბრე, ანუ მონოპოლიზაცია, აი ეს დიდი საკითხები იყო, რაზეც მიმდინარეობდა იმ დროინდელ საქართველოში მსჯელობა. ბიუჯეტის მიღებაზეც კი იყო პრობლემები. მაგალითად, მთელი 18 წლის განმავლობაში ვერ მოახერხეს ბიუჯეტის მიღება. 19 წელსაც, კი, 19 წელს მხოლოდ აიმბობდნენ სწრაფად მივიღოთ, იმიტომ რომ აი რატო აჭიანურებთ ერთმანეთს, ბიუროკრატიული პრობლემები იყო გარკვეულწილად და საბოლოო ჯამში მიღწევები იყო, მაგრამ მოდით ისიც ვთქვათ, რომ იმდენად რთული გეოპოლიტიკური ვითარება იყო იმ დროინდელ რეგიონში, რომ შენ ვერ მოახერხებდი გაძლება საგარეო წნეხის, პირდაპირ სამხედრო წნეხის, თუ შენ უბრალოდ არ მოგცემდეს საშუალებას ბევრი წლის განმავლობაში თვითონ გაგივითარებინა შენი ქვეყანა. რომ არა წყვეტა ის მემკვიდრეობა, რომელიც დაუტოვა პრინციპში ამ პერიოდმა საქართველოს, რამდენად სწორად იქნებოდა ამ გადმოსახედიდან შენი შეფასებით ყოველ შემთხვევაში ამ დავების მიუხედავად რაღაც კონსენსუსამდე რიგ საკითხებზე მიდიოდნენ, რამდენად მივიღებდით თუნდაც იგივე დღეს კონსტიტუციას, იგივე თქვა დამოკიდებულებას ბანკებთან, რამდენად იქნებოდა, რამდენად არის არსებული და მაშინდელი პრინციპში პოლიტიკური შეხედულებები ამ საკითხებთან დაკავშირებით მსგავსი. ძალიან ბევრი რამეში განსხვავდება. თუნდაც ავიღოთ თანამედროვე გაგება ეკონომიკის და იმ დროინდელი 18-21 წლების, აი თუნდაც მონოპოლიზაციის საკითხები. რა თქმა უნდა, მონოპოლიზაცია ეკონომიკაში ხანდახან არის მისაღები, თუმცა ბევრი კატეგორიულად უარყოფს ამ მიდგომას, მაგრამ ძალიან ბევრს არ მოსწონდა, რაც გააკეთეს მიწასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრს არ მოსწონდა, რაც გააკეთდა სიტყვაზე ბანკებთან მიმართებაშიც, იმიტომ რომ უბრალოდ ქაღალდზე იყო დაწერილი, მაგრამ საქმეში სამწუხაროდ ვერ გახორციელდა ბევრი რამე. და ეს კიდევ ერთხელ მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენთვის 18-21 წლები მნიშვნელოვანია ალბათ იმით, რომ აი ჩვენს მეხსიერებაში დამოკიდებლები ვიყავით, ბევრი რამე გაკეთდა, თუნდაც რიტორიკულად და ქაღალდზე, მაგრამ რეალობა აი პრაქტიკაში სამწუხაროდ ბევრი რამე ვერ მოხერხდა. მაგრამ ეს ბუნებრივიც იყო, შენ სრულად ვერ დააბრალებ მესვეურებს. რას ფიქრობ მოსაზრებაზე, რომ საქართველოს ამ არასრულ 3 წლის დამოუკიდებლობის განმავლობაში გაცილებით უფრო სწორად პოზიციონირებდა და იყო უფრო, ასე ვთქვათ, პოპულარული და ამას ადასტურებს მრავალი ევროპული ქვეყნის აღიარება ჩვენი დამოუკიდებლობისა, სრულიად ფლიდური და ავანტიურისტული აღიარება მათ შორის რუსეთის მიერაც და მე 1920 წელს საელჩოს გახსნაც. კი. თბილისში. ჩვენ გქონდა კონსტიტუცია, რომელიც ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, გაცილებით სჯობს დღევანდელს. ჩვენ გქონდა გაცილებით პროგრესული ქალთა უფლებები, საქართველოს ავანგარდში იყო ქალების მონაწილეობის არჩევნებში, ქალბატონები იღებდნენ მონაწილეობას კანონების დაწერაში. ჩვენ ვიყავით პოლიტიკურად, ევროპაზე იწერებოდა გაცილებით მეტი, ამაზე ემზარ ჯგერენაიას და სხვების ახალი გამოცემული პუბლიკაციებიც ადასტურებს. ეკონომიკურ რეფორმებში იქნებ და თან დროს მოკლე იყო, ეკონომიკა არ არის რევოლუციური ტიპი, ის მას მაინც ვთქვათ, იქ ხო არ ვიმარჯვეთ უფრო ემილ, ანუ უფრო აი პოლიტიკურ ატრიბუტიკაში, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ვიდრე ეკონომიკაში. კი, პრინციპში ეს ვიგულისხმე იმით, რომ
ჩვენს მეხსიერებაში რა როლს ასრულებს 18-21 წლები ის რომ ჩვენ მივიღეთ დამოუკიდებლობა აღვიდგინეთ 91 წელს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და ჩვენ მემკვიდრეები ვართ აი იმისი რაც იყო ოდესღაც და აი ეს მომენტი სხვათა შორის არა მარტო საქართველოს ისტორიაშია მნიშვნელოვანი მაგალითად მეზობელ სომხეთსა და აზერბაიჯანში აი იქაც არის ის მომენტი რომ აი 18-20 წლებში დამოუკიდებლობის პერიოდი როდესაც გააჩნდა სიტყვაზე სომხეთსა და აზერბაიჯანს რამდენად იყო ეს ნიშნულოვანი 91 წელს სიტყვაზე აზერბაიჯანისთვის და სომხეთისთვის როდესაც მათ აღიდგინეს დამოუკიდებლობა. აი შენს მეხსიერებაში როგორ როლს ასრულებს ის რომ შენ ოდესღაც იყავი დამოუკიდებელი. აქ უკვე საუბარი არ მინდის იმაზე რა მოგწონს და რა არ მოგწონდა სიტყვაზე იმ პერიოდში. აქ ნიშნულოვანია ის რომ აი შენ ეს ტრადიცია გაგაჩნდა და შენ აი ამას აგრძელებ 91 წლიდან საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. თუმცა აქვე მინდა იმის თქმაც რომ ჩვენთან ალბათ მაინც ყველაზე მაღალ დონეზე აღინიშნება აი ეს 18-21 წლების პერიოდი, მაგალითად მეზობელ აზერბაიჯანში ამასთან გარკვეული დისონანსია ერთგვარი, იმიტომ რომ თანამედროვე ხელისუფლება მიიჩნევს, რომ 91 წლიდან დაიწყო ის, რაც არის აზერბაიჯანი და არა 18-20 წლებში. ემილ ლავდალიანმაც ახსენა და ვიდრე საუბარში შემოგვიერთება უკვე თავისი ამბები და ნარატივით ელენე კვანჭილაშვილი, კიდევ ერთი ისტორია ამ სამწლიან დამოუკიდებლობას, არასრულ სამწლიან დამოუკიდებლობას თანსდევდა მართველი პარტიის მიმართ საკმაოდ სერიოზული კრიტიკა, სოციალისტური მიდგომები, რომელიც თანსდევდა მუდმივად ამ მმართველობას, ნაწილზე ემილ ლავდალიანმა უკვე ისაუბრა, მათ შორის მიწების ჩამორთმევის თემა და სხვა თემატიკები. ისტორიამ შემოგვინახა ძალიან საინტერესო საუბარი, სულ მახსენდება ხოლმე და გუშინ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და ამ თემაზე თქვა საუბარი. ისტორიამ შემოგვინახა ძალიან საინტერესო საუბარი ნოე ჟორდანიას და ბრიტანეთის ჯარების, დისლოცირებული ჯარების სარდალ გენერალ ვოლკერს შორის. ნოე ჟორდანია მიმართავს გენერალ ვოლკერს კითხვით და ამ კითხვაში არის პირდაპირ თხოვნაც. როდის წამოვა დასავლური კაპიტალი საქართველოსკენ? რაზეც ბრიტანეთის ჯარების გენერლის პასუხი იყო ძალიან მოკლე და მარტივი. თქვენში მეტად უფრო სოციალიზმი დომინირებს, ამიტომ დასავლური კაპიტალის ადგილი ჯერჯერობით საქართველოში არ არის. რამდენად საკმარისი არის, მე მაქვს პასუხი ამ თემაზე, ეჭვი გვაქვს რომ ანას, ემილს და შენს, მაგრამ ჩემი კითხვა შენთან ელენე შემდეგია. რამდენად არის საკმარისი, იყო ეს პერიოდი საკმარისი საიმისოდ, რომ ქვეყანას დატყობოდა ერთის მხრივ ეკონომიკური დამოუკიდებლობის ძირითადი ატრიბუტები და მას უკვე განვითარებაზე დაეწყო ზრუნვა. პირველი პასუხი რაც არის, ცხადია რომ არ არის საკმარისი. შენ თვითონ ახსენე რომ ეკონომიკა არ არის რევოლუციური ტიპი. ხო, გააჩნია რევოლუციაში, ესე ვთქვათ, რას გულისხმობთ. მე აქ მოვედი, ჯერ ერთი მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ ამ ფორმატში ასეთნაირად ვარ ამ დამოუკიდებლობის დღის ნაწილი. გიორგი, შენ იცი რომ დამოუკიდებლობის აქტზე არის მამაჩემის ხელმოწერა და რაც უფრო დრო გადის, ესე ვთქვათ, აბსოლუტურად სხვანაირად ვუყურებ მთლიანად ამ პროცესს, ამიტომ მადლობა რომ აქ ვარ. რამდენიმე დაკვირვება მაქვს, რომელიც პირდაპირ, ესე ვთქვათ, ეხმიანება იმას, რაც შენ მკითხე. პირველი ჩემი დაკვირვება არის ის, რომ როცა საქართველოს ერთ ადგილზე არ დგას, როცა ის ატარებს რეფორმებს და როდესაც მას აქვს ხედვა, საით უნდა რომ წაიყვანოს ეს რეფორმები, მისი ეკონომიკა იზრდება. მეორე დაკვირვება, რომელზეც შეიძლება შემეწინააღმდეგოთ, მაგრამ რაც შენ მოყევი ახლა ნოე ჟორდანიასა და ვოკერს შორის, დიახ, საუბარს ზუსტად ამას ეხმიანება, რომ როდესაც საქართველოს ირჩევს ლიბერალიზაციის გზას, ანუ ათავისუფლებს ეკონომიკას, რაც გარკვეული წნეხებისგან, ეკონომიკა უფრო სწრაფად იზრდება. და მე ჩვენ, ასე ვთქვათ,
ანალიტიკაში დღეს შევეხებით აი თამბაქოს აქციზის თემას და ესე ვთქვათ ამ გაცხადებულ პოლიტიკას, რომ თამბაქოს აქციზი სულ უნდა იზრდებოდეს და შედეგებს მივიღებთ თელარა გელანტიასთან ერთად და ზუსტად ამ ჭრილში მინდა მოვიყვანო. თამბაქოს აქციზის ზრდასთან დაკავშირებით ის, რომ ჯანმრთელობაზე რა ეფექტი მოახდინა, სიტყვაზე ვამბობ და ის, რომ ესე ვთქვათ მოხმარება ამით გაიზარდა თუ შემცირდა, ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. თუმცა ცალსახა პასუხი არსებობს იმაზე, რომ უაქციზო სიგარეტების მიმოქცევა, ხო, ანუ კონტრაბანდა, ხო, ანუ აი ეს რეალიზაცია იზრდება. ნუ შევალთ, მაგრამ მეორეს მხრივ, მაგალითად მოგების გადასახადის რეფორმა, რომელიც სწორედ ის ნაბიჯია, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? დავინახეთ, რომ ამან უკვე თავისი ეფექტი მოახდინა, ხო? არა მხოლოდ მათთვის, ვისაც მოგება აქვს და ცხადი ამით ისარგებლა, არამედ სადაზღვევო სექტორიც, რომელსაც ჯერ მოგება არ აქვს, მაგრამ ძალიან ილტვის იმისკენ, რომ გახდეს, ითხოვს, რომ გახდეს ამის ნაწილი, ხო? ანუ ეს ერთი ნაწილი. მე კიდევ ერთი რაც არის, ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩამში აი რა პერიოდსაც არ უნდა ვუყურებდეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების, ხო? ეს კითხვა მაინც კითხვად ჩნდება. იზრდება თუ არ იზრდება თუ როგორ იზრდება ქვეყნის ეკონომიკა, რამდენად ეტყობა ეს ადამიანების ჯიბეს, რამდენად ეტყობა ეს ჩვენს მაცივრებს, ხო? მე ეხლა შენთან ცხადი არ მოვიდოდი ჩემი გრაფიკების და რიცხვების გარეშე და პირველი გრაფიკა, რომელიც მინდა რომ გაჩვენოთ, ეს არის ის, რომ ესე ვთქვათ, საქსტატზე დაყრდნობით დავთვალე რა ხდება, როგორი დინამიკა აქვს მთლიან შიდა პროდუქტს ერთ სულზე ლარში. ხედავთ, რომ 2010 წლიდან 2017 წლის ჩათვლით 2017 წლის მონაცემები, კი 2017 წლის მონაცემები არის, რო ცხადი არის, რო არის წინასწარი მონაცემები ამ ეტაპისთვის, მაგრამ თუ ჩვენ ესე ვთქვათ, დავთვლით აი ამ ზრდას, საშუალო წლიურ ზრდას, ნახავთ, რომ 511 ლარით იზრდებოდა საშუალოდ წლიურად, ესე ვთქვათ, ამ პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე ლარში. ხა თქვენ გახსოვთ, რომ ესე ვთქვათ და მეორე გრაფიკაც ალბათ შეგვიძლია უკვე გამოვიყენოთ, გახსოვთ, რომ საქართველოს სტრატეგიულ დოკუმენტში, ანუ საქართველოს 2020-ში, მთლიანი შიდა პროდუქტის ერთ სულზე ლარში ნიშნული არის განსაზღვრული, რომ 2020 წლისთვის მან უნდა მიაღწიოს 13,000 ლარს. თუ ეს ტემპი შენარჩუნდა, ცხადია, რომ იქამდე ვერ მივდივართ, ხო? იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დარჩა 2020 წლისთვის. ანუ ეს არის პირდაპირი სიგნალი, ჩემი აზრით, იმის, რომ რაღაც ისე აღარ უნდა გაკეთდეს, როგორც აქამდე კეთდებოდა, ხო? და აქ გამოსავალი რა არის თუ ვიტყვით, თუ ისევ სულ ყველაფერს განვაზოგადებთ, მათ შორის აი რაზეც ემილმა ძალიან საინტერესოდ ისაუბრა იმ სოციალისტური რეფორმების ჭრილში და ასე შემდეგ, არის ის, რომ მე მგონი დრო არის, რომ დავიწყოთ ფიქრი უკვე ინსტიტუციონალურ, ესე ვთქვათ, გაძლიერებაზე. იმიტომ რომ ის რაღაცეები, რაშიც წინ წავიწიეთ, რაზეც გვაქებს დასავლეთი და ძალიან მიხარია, რომ უკვე გვაქებს და ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს და პირდაპირ ესე ვთქვათ. ხო, ანუ ეს რაზეც ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ ჩვენს გადაცემებში, ხო? ანუ სასამართლოს რეფორმა, არბიტრაჟის შესაძლებლობა, მეტი დაცულობა. დღეს ბუკამ თქვა, რომ არ არსებობს, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების და დაცულობის თვალსაზრისით ეკონომიკა დაცულობის გარეშე და პირიქით, ხო? ამიტომ აი რაღაცნაირად აქეთკენ უნდა ყავს დღეს რამდენად ვიცი და ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ესე ვთქვათ, მე და შენ შევთანხმდით, რომ ესე ვთქვათ, ახალ ტრადიციას ვუყრით ანალიტიკაში საფუძველს და ეს იქნება ის, რომ ჩვენ სწორედ აი ამ ტიპის ტენდენციებზე მუდმივად ვისაუბრებთ მათთან, ვინც ამ ქვეყანაში ქმნის დოვლათს, რაც მე ჩვენ ჯიბემონ და უნდა მოვიდეს და თან გადაწყვეტილების მიმღებია და თან რაც ყველაზე თავარია და ზოგჯერ დეფიციტურიც შეიძლება იმ ესე ვთქვათ, იმ გამოცდილების გამოც, რაც ჩვენ გვაქვს, ვისაც აქვს ხედვა. ამიტომ ჩვენ სწორედ აი ამ ტრენდებს შევაჯამებთ. რევაზ ვაშაკიძე იქნება ჩვენთან ერთად ვიტყვი. ელენა კიდე შემოგვიერთება ჩვენ დღეს, როგორც გითხარით 11-ის ნახევრისთვის ნინო ეგვენიძე იქნება ჩვენთან ერთად და ვიდრე ჩვენს რეპორტიორთან მორიგ ჩართვაზე გადავინაცვლებთ, მე ვიცი რომ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ემილ ავდალიანის მშობლიურ კათედრაზე
ძალიან საინტერესო კონფერენცია გაიმართება, რომელიც მიეძღვნება სწორედ დამოუკიდებლობის სამ წელს და აღნიშნვის წინარე ღონისძიება იქნება დღეს. ემილ, რაზე იქნება ძირითადად საუბარი? გულისხმობ სპიკერები ვინ იქნებიან თესევში დღეს ამ ყოველდღიდან გამომდინარე. უნივერსიტეტის წარმომადგენლები არიან და რა თქმა უნდა ადმინისტრაციის მხარდაჭერით, ჩართულობით და საინტერესოა ის, რომ აი როგორი თემატიკა იქნება. არის მაგალითად პირველი რესპუბლიკის ბიუჯეტი, არის პირველი რესპუბლიკის არმია და ასე შემდეგ. ეს დიდი ფუნდამენტური საკითხები, სიტყვაზე 18-21 წლების. და რა თქმა უნდა, აი როგორი შანსები იყო იმისა, რომ ევროპას დაეხმარა ჩვენთვის. და აი ამაზეც მიდის გეოპოლიტიკურ ვითარებაზე იმ დროინდელ პერიოდში და ალბათ აი ერთ-ერთი დასკვნა ამით მინდა დამესრულებინა ჩემი საუბარი, რომ 18-21 წლების და თანამედროვე პერიოდის არის ის, რომ სუმფლადაც ვერ დააბრალებ ევროპელებს, რადგან ძალიან შორს ვიყავით მათგან. გეოგრაფიულად აი ეს არის დიდი უბედურება საქართველოს, რომ მე რა რომ ზღვა გვაქვს, შორს ვარ და ძალიან რთულია ევროპელებს, რომ ყოველთვის დახმარება გაეწიათ და ხანდახან ინტერესებშიც არ შედიოდა, ხანდახან შეუძლებელიც იყო და ალბათ დღევანდელი პერიოდი ყველაზე ესეთი განსაკუთრებულია ისტორიულ ჭრილში, რომ ყველაზე ახლოს ვართ ევროპასთან, ვიდრე ოდესღაც. მაშინ უკვე ტექნოლოგიებიც მოგვეშალა, რომელსაც აქვთ არ ვახალისებთ იმ ქვეყანაში, რომ უკეთესი პოზიციონირება შევძლოთ, რომ უფრო მეტად გავამდიდრდეთ. ამაზე 3 საათზე ანალიტიკაში, თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ მადლობა კოლეგებს და ჩვენს პარტნიორებს ჩართულობისთვის. კომპანია ნოვა დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მომხმარებლებისთვის უკვე გარკვეული სიახლეები აქვს. გადავინაცვლოთ ბიზნეს ლიდერებისკენ, რომლებიც ქმნიან სიახლეებს ამ სადღესასწაულო დღეებშიც. კომპანიის პროდუქციაზე სხვადასხვა აქციები ცხადდება, საუბარია პროფნასტილი, გოფრირებული ფორმის სასახურავე მასალა, რომლის შეძენა იცით, რომ ტრადიციულად საუკეთესო ალაგი ამისთვის ნოვა არის და ისინი ამას ყველაფერს განსაკუთრებული პირობებით შეძლებენ. აი ამ წუთებში ნოვას საგამოფენო დარბაზში ჩვენში შოურუმის დაშერქმევა რომ უყვართ, აი ამ ასე ვთქვათ ალაგზე არის საუბარი, ეგეც ალაგია იდეაში. ანუკა ჯოხაძე იმყოფება, იგი უფრო კონკრეტულად იტყვის და მოგვიყვება კომპანიის სიახლეების შესახებ. ანუკა დილა მშვიდობის, დამდეგ დღესასწაულს გილოცავთ და გისმენ ყურადღებით. დილა მშვიდობის გიორგი 26 მაისთან დაკავშირებით ქალაქში უკვე აქტიურად მიმდინარეობს სამზადისი. ამ შემთხვევაში არც კომპანია ნოვა ყოფილა გამონაკლისი, რომელსაც 26 მაისთან დაკავშირებით თავისი მოერთგული მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული აქციები და ფასდაკლებები აქვს. ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება კომპანია ნოვას მარკეტინგისა და პიარის დეპარტამენტის უფროსი ნაზი მაზანაშვილი. გამარჯობათ, ქალბატონო ნაზი. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ დილიდან ჩვენთან ერთად გაქვთ. ხართ უფრო კონკრეტულად რო უთხრათ და მაყურებელსაც გავაგებინოთ, რას მოიცავს ეს აქციები და რამდენ პროცენტიანი იქნება. მადლობა თქვენ რომ დაგვითმეთ დრო. მოგეხსენებათ ნოვა გახლავთ სასახურავი მასალების წარმოებელი კომპანია, ამიტომ ყოველთვის არის აქტივობა ჩვენთან მომხმარებისგან მოთხოვნა იმისა რომ იყოს აქცია. 26 მაისთან დაკავშირებით დავგეგმეთ განსაკუთრებული აქცია. მსგავსი უპრეცედენტო არ ყოფილა საქართველოში და არცაც გავს წარმოებლებთან. სახურავის ყველა სახეობაზე გვექნება გრანდიოზული აქციები, მაგალითად მომხმარებელს უკეთ რომ აუხსნათ. თუ თქვათ მეტალოკრამიტის სახურავი კვადრატული მეტრი შეძენა 14 ლარით იყო შესაძლებელი, ამდენად შესაძლებელი იქნება 12-50 ლარიდან. ასევე გვაქვს გრანდიოზული აქციები პროდუქციაზე, რომელზეც განსაკუთრებული მოთხოვნა იყო მომხმარებლებისგან და ოდნავ მოგვიანებით მათაც მოგახსენებთ. ასევე მატოვის აღებავით დაფარულ მეტალოკრამიტსაც გვაქვს აქცია 15 ლარის ნაცვლად იქნება 13 და 50 ლარით შესაძლებელი და რა თქმა უნდა აქციები არის პროფნასტილის სახურავზეც და გოფრირებულ სახურავზეც. იქეთ გადავინაცვლოთ, მოგახსენებთ სხვა სანამ გადავინაცვლოთ, არ კითხულობთ, არც მაყურებელსაც ყველაზე ძალიან აინტერესებს ზოგადად, სად შეიძლება ამ ფასდაკლებით სარგებლობა, რომელ ფილიალებში? კი ბატონო, ნოვას წარმოებული პროდუქცია, რა თქმა უნდა, მთელ საქართველოში იყიდება, მაგრამ ამჯერად წარმოებული პროდუქციაზე გამოცხადებული აქციები ვრცელდება ნოვას თბილისის და ბათუმის ფილიალებში. აქციის გრანდიოზულობიდან გამომდინარე პერიოდი არის ხანმოკლე, 3 დღის განმავლობაში 28 მაისამდე შეუძლია მომხმარებელს ამ განსაკუთრებულ ფასად შეიძინოს სასახურავი მასალა. ნოვა ყოველთვის ანებიუროს მომხმარებელს ფასდაკლებებით და ამ შემთხვევაში სამომავლოდაც არ შემიძლია არ კითხოთ ამ აქციისგან განსხვავებით სხვა დღეებშიც თუ იგეგმება მომავალში და რა აქციებიც სარგებლობა შეიძლება თუ ბატონო, აქციები რა თქმა უნდა ყოველთვის გვაქვს და მუდმივად. უბრალოდ 26 მაისთან დაკავშირებით 100 ავირჩიეთ. დროშები გადმოიკიდა 100 დროშა ყველა საგამოფენო დარბაზზე. ყველა სექციაში გვაქვს თითქმის 100 პროდუქცია ფასდაკლება გაკეთებული. ეს აქციები მხოლოდ სახურავზეა 3 დღიანი, დანარჩენი გაგრძელდება თვის ბოლომდე და მომავალი 2 კვირის განმავლობაში მოსულ მომხმარებელს ადგილზე აუცილებლად დახვდება სიურპრიზები, ასე რომ ველით ყველას.
ასევე ერთ-ერთი პროდუქტია, რომელზეც მოთხოვნა ყველაზე მაღალია და ამაზეც ფასდაკლება. რომელი პროდუქტია, ესეც რო ვანახოთ მომხმარებლებს? კი ბატონო, არ ვიცი ოდითგანვე. ნოვაში განსაკუთრებული მოთხოვნა სასახურავი მასალაზე, აი ეს გახლავთ. ნოხუთიანი სისქის ყაზახური ნედლეულისგან დამზადებული პროფნასტილი, რომელსაც კვადრატულ მეტრს 10 და 50 ლარად შეიძენენ ჩვენი მომხმარებლები. ნუ ეს იქნება რაღაც სენსაცია და განსაკუთრებულ მოთხოვნას ველოდებით ჩვენი მომხმარებლებისგან. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ მომხმარებლებს, რომ ირჩევენ ქართულს. მადლობა რომ ირჩევთ ქართულს. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეს და გელით ნოვას საგამოფენო დარბაზებში. მადლობა დიდი ძალიან საინტერესო ინფორმაციისთვის. მეც ვუერთდები მილოცვას და აქვე შეგახსენებთ, რომ ამ აქციით სარგებლობა კომპანია ნოვასგან შეგიძლიათ 28 მაისამდე. ასე რომ ამ დღეებში თუ გადაწყედათ სამშენებლო მასალების საყიდლად გამოსვლას, მე მგონი აუცილებლად უნდა ეწიოთ კომპანია ნოვას ფილიალებს. მადლობა ანუკას, მადლობა კომპანია ნოვას პარტნიორობისთვის. ჩვენ ახლა უკვე დროა რომ გავიდეთ შედარებით ხანმოკლე პაუზაზე, მაგრამ სასიამოვნოზე, რადგან იგი სარეკლამოა. მეტი შემოსავლებით დავაპიროთ და სულ რამდენიმე წუთში. ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ძალიან საინტერესო სტუმრებით დაგიბრუნდებიან. ისინი დილაობით ჩვენ ბაღში იღინებენ და საღამოს კი მიდიან და თავის ძირითად საქმეს აგრძელებენ და ორთავე არაჩვეულებრივად გამოსდით. სტუმრებიც მათი დარიყავთ. დაგველოდეთ ძალიან საინტერესო ამბებით დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მაყურებელი მიხვდა რომ წიგნის დროა საქმიანი დილაში, მაგრამ ვერაფრით მიხვდება იმას, რომ დღეს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ჩემს გვერდით არიან, თან მრავალრიცხოვან სტუმრებთან ერთად, ისე რომ გიორგი ჩაის გარეშე გავაცილეთ ამ სტუდიიდან, თუმცა ძალიან მალე დაგვიბრუნდება მივესალმებით სტუმრებს, მოგესალმებით და ვიწყებთ წიგნის დროს. დილამშვიდობის. პატივია ჩემთვის უკვე თქვენთან ერთად ამ ფორმატში. ისევე როგორც ჩვენთვის მე მომენატრა მოკლედ გავაცდინე წინა რუბრიკა, ასე რომ დახარბებული ვარ ახალ ამბებს. დაპირებისამებრ ჩვენ ვაგრძელებთ წიგნის ფესტივალის თემას და გამომცემლებს ახალ წიგნებზე სასაუბროდ ვიწვევთ. იმედია გახსოვთ, მომდევნო კვირის ხუთშაბათს თბილისის წიგნები დაიპყრობენ და ექსპოზიორჯია მკითხველებით გაივსება. შესაბამისად ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ვინ რა წიგნს წარმოადგენს და რა სიახლეები ექნებათ გამომცემლებს. დღეს სტუდიაში ორი ძალიან კარგი გამომცემლობის წარმომადგენლები მოვიწვიეთ. მაკა კაცრაძე გამომცემლობა ზებროც ჯგუფის დირექტორი, ირაკლი ბაკურიძე და მარიკო რინთელიც გამომცემლობა წიგნები ბათუმის დამფუძნებლები. დავიწყოთ საუბარი სტუმრებთან, ისინი სულ რამდენიმე წამში შემოგვერთდებიან. მეგონა შეგვიძლია გაწყვეტილება.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის. ირაკლი თქვენგან დავიწყებთ. როგორც თქვენმა მაყურებელმა უკვე იცის, გამომცემლობა წიგნები ბათუმში ძალიან ბევრი საინტერესო სერია აქვს. თუმცა თქვენ დაიწყეთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ფენტეზისა და ფანტასტიკის მიმართულების წიგნები. მოდით პირველ კითხვას აქედან დაგისვამთ. რას უნდა ელოდოს მკითხველი ამ ჟანრში ახალ საფესტივალოდ? დილა მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ამ გადაცემაში მოწვევა საქმიან დილაში მოსვლა საერთოდ ძალიან კარგად გვაქვს დაცდილი. ხო, ყველა ფესტივალის წინ ძალიან სასიამოვნოა პირველ რიგში თქვენთან სტუმრობა. რაც შეეხება ჩვენს წიგნებს, ძალიან მრავალფეროვანი წიგნებით ხვდებით დღევანდელ ფესტივალს. სულ ალბათ შემდგომში მარიც იტყვის, რამდენი წიგნი გვაქვს, ძალიან ბევრი გვაქვს, ყველაზე მეტი სარეკორდო და აქედან მათგან დაახლოებით 8 წიგნი არის ამ ჟანრების, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ. ფენტეზი, სამეცნიერო ფანტასტიკა. ჩამოვთვალოთ რომლებია რა, რომელი ავტორები? ისეთი ხმაურიანი სახელებია, როგორებიც არის მაგალითად ურსულა ლეგუინის გამყრობილები. მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდ ლიტერატურულ ნამუშევრად, არა მხოლოდ ჟანრში, არამედ ზოგადად ლიტერატურულ ნამუშევრად, რობერტ ჰაინლაინის უცხოთა ქვეყანაში, რომელსაც ძალიან დიდი ხანი ელოდება ქართველი მკითხველი, თან ეს ითარგმნა ქართულ ენაზე არა რაღაც შემოკლებული ვერსია, რომელიც მთელ მსოფლიოში გავრცელებული, არამედ თავდაპირველი ავთენტური, რომელიც თავის დროზე 60-იან წლებში რობერტ ჰაინლაინს ამერიკელმა რედაქტორებმაც კი შეუმცირეს, რადგან იქ საბჭოთა კავშირზე იყო საუბარი, რაღაც სხვა კონტექსტში, რელიგიური თემატიკა იყო და მოკლედ ჩვენ სრულ 700-800 გვერდამდე წიგნს გამოვცემთ. ამის გარდა გვაქვს რობერტ მაკამონის საოცარი წიგნი ბიჭის ცხოვრება, რომელიც აი ერთგვარი ისეთი ტომ სოიერის და ბაბუაწვერას ღვინოს ნაზავია, რაღაც საოცარი წიგნია. ასევე ტაკეში კოვაჩის ტრილოგიას ვიწყებთ, სახეცვლილი ნახშირბადი, გეცოდინებათ ძალიან ცნობილი სერიალია, რომელიც ახლა გადის ყველგან და ყველგან მაყურებლები დაპყრობილი ყავს. ამას გარდა მოკლედ ძალიან ბევრი გვაქვს ამ ჟანრში სათქმელი და სალაპარაკო, ძალიან ამაყები ვართ იმით, რომ შევეცადეთ რესურსი მოგვემართა მაისის ფესტივალისთვის, რაღაც 4 თვის განმავლობაში ვიყავით გაჩერებულები გამომცემლობა, ანუ ასპარეზზე არ ვიყავით გამოსულები, მუშაობდით იმისთვის, რომ ბევრი წიგნი წარმოგვედგინა და საბოლოოდ მივიღეთ ის, რომ 19 წიგნით ვართ წარმოდგენილები ამ ფესტივალზე. ხო, მე-4 ფესტივალია ჩვენთვის. პირველად იყო 10, შემდეგ იყო 14, შემდეგ 15 და ახლა 19-ზე ავედით, რაც ძალიან ბევრია. საინტერესოა, რამდენი წიგნია უკვე თქვენს ანგარიშზე საბოლოოდ? 3 წელი და 2 თვის განმავლობაში არის 230 წიგნი გამოცემული. ხო. თითქმის ამავე რაოდენობით დარწმუნებული ვარ, რომ შემორჩენილი გარდა რეპრინტებისა. ეს არის ცალკეული დასახელებები, უნიკალური რაც ეძახიან. ხო, რეპრინტებიანად ალბათ 800-900-მდე ავალთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წიგნი, ძალიან პოპულარული ჩვენი და მოკლედ ვაგრძელებთ და არ ვჩერდებით. ისე ფენტეზიში ყველაზე პოპულარული წიგნი რომელია თქვენი? ყველაზე მეტად გაყიდვადი ასე. ფენტეზიში, ცალკე ფენტეზის თუ ავიღებთ, ქარის სახელი არის უალტერნატივო, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ტრილოგიის მესამე წიგნი ჯერ ავტორსაც არ დაუწერია, 2 გვაქვს გამოცემული ქართულ ენაზე, მეფისყვლელის ქრონიკებიდან, მაინც საქართველოშიც და საზღვარგარეთაც ახლა ის იმდენად პოპულარულია, რომ აქამდე გამოცემული ჰქონდა სქელყდაში, საკმაოდ ძვირფასიანი წიგნი იყო და იმდენად ბევრი იყიდება, მაგრამ ამავე დროს სტუდენტები ახალგაზრდებს უნდათ რომ შეიძინონ ეს წიგნი. გადავწყვიტეთ რომ წიგნის ფორმატი რბილყდაში გადაგვესვა და უფრო ეკონომიური ვარიანტი უნდა შევთავაზოთ კითხვას და ასევე ჯო აბერკრომბის ტრილოგიის მესამე წიგნი გამოდის წინა კითხვაზე პასუხში ჩავრთავ. ტრილოგია რომელიც სუპერ პოპულარულია საქართველოში და ახლა სრულდება მამსამაისოდ სრულდება მესამე წიგნი გამოდის ამ ტრილოგიის და ვარც გაყიდვებით ერთ-ერთი ლიდერია მოკლედ პირველი კანონის ტრილოგია. ფენტეზის მოყვარულები ნელ-ნელა ძლავრობენ. კი, სისხლიანი შავი ფენტეზი მოწონთ ძალიან საქართველოშიც ისევე როგორც მსოფლიოში. არ არის გასაკვირი. ქალბატონო მაკა თქვენთან გადმოვალთ შემდეგი შეკითხვით. ზებრა გამოსცემს უმეტესად საბავშვო ლიტერატურას. და ჩემთვის პირადად ძალიან საყვარელია და ხშირად უბრუნდები ხოლმე საბავშვო ლიტერატურის კითხვას. წელს რა სიახლეები გექნებათ? რას ნახავენ ბავშვები ახალს? ახედავ ქალბატონ მაგას თან აქვს ახალი წიგნები, შეგვიძლია დავთვალოთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვისაც ძალიან სასიხარულოა ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღება. ჩემი კოლეგებისგან განსხვავებით მე უნდა ვაჩვენო წიგნები, იმიტომ რომ ეს არის სპეციფიური საბავშვო წიგნები. რა კი წელს იყო განსაკუთრებული წელი
პირველია და ჩვენც განსაკუთრებულად მოვემზადეთ ამ წლისთვის, ამ წიგნის ფესტივალისთვის და არაერთი სიახლე უნდა შევთავაზოთ ჩვენს პატარა მკითხველს. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ აი ესეთი წიგნი, რომელიც არის ერთსა და იმავე დროს წიგნიც და სათამაშოც, მას ეხსნება ზამბარები და აქვს თასმები. აი ამ წიგნში შემდეგ შიგნით პატარამ უნდა მოძებნოს ეხსნება ელემენტები, ეს ელემენტები უნდა მოძებნოს მათი ადგილი და დაამაგროს ზამბარით. რა თქმა უნდა, რომ მაყურებელმა კარგად დაინახოს. აი ეს არის ის ელემენტები, რომელიც უნდა ამოიღოს წიგნიდან, შემდეგ დაამაგროს თასმებით. და ამ წიგნში არის პატარა ლექსები. ეს სერია იცით ეს არის დაახლოებით 2 წლიდან ასაკის ბავშვებისთვის და ზემოთ. აქ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ მოტორიკისთვის არსებობს თასმა და ბავშვს უკვე უნდა შეეძლოს დამოუკიდებლად გატარება აი ამ თასმის ნახვრეტებში. ამიტომაც გულისხმობ, რომ ალბათ უფრო 2 წლის ასაკიდან ბავშვისთვის არის ეს წიგნი. ამას გარდა და რა თქმა უნდა ეს არ არის ერთი წიგნი, ამ სერიაში შედის უკვე 4. ასე რომ მე მგონი მეორე წიგნი, რომელიც მე მინდა გაჩვენოთ, ეს გახლავთ საბავშვო, საბავშვო, ესე იგი კლასიკური ზღაპრები და ეს არის ესეთი სამგანზომილებიანი წიგნი. ეს ამ სერიაში უკვე 6 წიგნი გვაქვს, უკაცრავად 8 წიგნი გვაქვს. და ესეც ერთგვარი სიახლეა, ჩვენ დავამატეთ გამოცემები აი ამ სერიას. შემდეგი წიგნი, რომელიც მე მინდა თქვენ გაჩვენოთ, ეს გახლავთ ესეთი ენციკლოპედია და აი ეს კონკრეტული წიგნი ეხება უსაფრთხოების წესებს, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების წესების შესახებ საუბარი არის ესე ძალიან სახალისო ფორმით, თუმცა მართალი გითხრათ, ეს ყველაფერი ბავშვმა რო გააკეთოს, დაიცვას ეს უსაფრთხოების წესები, ის უკვე ბავშვი აღარ იქნება, იქნება უფროსი. მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მან ეს რა თქმა უნდა ამ სერიაშიც უკვე 4 წიგნი გვაქვს და ბოლო 2 სერია გახლავთ ერთი არის ლექსიკონი სადაც ორივე წიგნი სხვათა შორის დამავიწყდა მე თქვა არის მუყაოდან დამზადებული შესაბამისად არის გამძლე ესე იგი აი ამ ლექსიკონში ერთ მხარეს მარჯვენა მხარეს ბავშვეულია ბავშვს წაუკითხავენ სავარაუდოდ ის ამას აქში ჯერ ვერ წაიკითხავს მაგრამ წაუკითხავენ ინფორმაციას და ამ ინფორმაციის ელემენტებს ის მარცხენა მხარეს მოძებნის და სულ ბოლოს მე ყველაფერი რა თქმა უნდა არ წამომიღია მხოლოდ ნაწილი წამომიღე იმისა რაცაც ჩვენ შევთავაზებთ ჩვენ მკითხველს ბოლო სერია გახლავთ და ესეთი დასაკრობებიანი სერია ამ კონკრეტულ შემთხვევაში გვაქვს ინგლისური შესწავლისთვის წიგნი და შესასწავლად და ესე იგი აი დასაკრობების გარდა ეს არის საკმაოდ ინტერაქტიული წიგნი რომელ პავილიონში უნდა გიპოვოთ მკითხველმა? ეს მინდოდა სწორედ ამაზეც მინდოდა გამემახვილებინა ყურადღება, რაგი ჩვენ ძირითადად საბავშვო წიგნებს გამოვხსენთ, შესაბამისად წელს ჩვენ ვიქნებით მე-6 პავილიონში. მე-11 და მე-6 პავილიონში იმართება. მე-11-ში წარმოდგენილი იქნება უფროსებისთვის ლიტერატურა, ხოლო საბავშვო ღონისძიებები და ლიტერატურა გადავა მე-6 პავილიონში, მარისთან გადავალ. შეკითხვით მინდა გითხრათ, რომ არის როგორც დამფუძნებელი, ისევე გამომცემლობის რედაქტორი და ეხლა კი შემიძლია წარმოადგინო როგორც დებიუტანტი, თარგმნელი თავისი ახალი წიგნით, თუ შეიძლება მარი გვესაუბრეთ დიდ პატარა ტყუილებზე და ასევე კლასიკის სერიის ახალ წიგნებზე, რომელსაც გამოცემა წიგნები ბათუმში წარმოადგენს მკითხველს წელს ფესტივალს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება ამ წიგნებზე ვისაუბრო კიდევ ერთხელ თქვენს გადაცემაში, რაც შეეხება დიდ პატარა ტყუილებს, რომლის მთარგმნელიც გავხდი. ხო, და ძალიან სასიამოვნო აღმოჩნდა სხვათა შორის ეს საქმიანობა და ვაპირებ, რომ განვაგრძელო, უბრალოდ უკვე ვაგრძელებ. ეს არის ლიან მორიარტის ბესტსელერი, რომლის მიხედვითაც ძალიან ცნობილი სერიალი არის გადაღებული და ჩვენთანაც ძალიან პოპულარული. თუმცა გარდა სერიალის პოპულარობისა, მე ვთვლი, რომ ეს არის თანამედროვეების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წიგნი, იმიტომ რომ ეხება ძალიან ისეთ საჭირბოროტო საკითხებს, რაც აფორიაქებს თანამედროვე 21 საუკუნის საზოგადოებას და განსაკუთრებით მე ვფიქრობ დროული იყო ამ წიგნის გამოცემა ჩვენთან, როდესაც გვაქვს აი ფემიციდის უამრავი შემთხვევა, ოჯახში ძალადობის ძალიან მძიმე შემთხვევები, ბულინგის უმძიმესი ფაქტები, რომლებიც ცნობილი ხდება ჩვენთვის. ყველა ამ მწვავე თემას ეხება ეს წიგნი. მისი მთავარი გმირები არიან სხვადასხვა ტიპის ძალადობის მსხვერპლები, თუ სკოლაში, ოჯახში, ოჯახს გარეთ, ზოგი გაუპატიურების მსხვერპლი, ზოგი ფიზიკური ძალადობის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლი.
და ეს ქალები, გმირი ქალები ცდილობენ რაღაცნაირად მოჯადოებული წრის გარღვევას. და მგონია რომ ეს წიგნი გახდება ძალიან ბევრი ქალისთვის, რომელსაც უჭირს გამბედაობის მოკრება, რომელსაც უჭირს თავის დაღწევა, რომელმაც არ იცის რა ქნას და რომელიც საერთოდ ვერ აცნობიერებს თუ არის ძალადობის მსხვერპლი. მგონია რომ ეს ტექსტი შეიძლება გახდეს ბიძგის მიმცემი, მინიმუმ რაღაც სინათლე შემოიტანოს იმ ადამიანთა ცხოვრებაში, რომელთაც უდგათ ეს პრობლემები, რომ მათ გააცნობიერონ რა ხდება მათ თავს. აქ ძალიან კარგად არის ახსნილი მსხვერპლის ფსიქოლოგია, ძალადობის ბუნება, ფსიქოლოგთან არის ძალიან საინტერესო საუბრები, თერაპევტული რამდენ ვარად შეიძლება იყიდოს ეს აი მე ახლა უნდა გავიგო მეც არ ვიცი 19 ვარი და 94 ღირს, თუმცა ფესტივალზე რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფასტაკებით შემოგთავაზებთ. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, რაც შეეხება კლასიკის სერიას. რაც შეეხება კლასიკის სერიას, უკვდავი ბიბლიოთეკა ქვია ამ სერიას და ჩვენ ვთავაზობთ მკითხველს სამ ძალიან მნიშვნელოვან რომანს ამ სერიაში. ერთი რომანი ეს არის დიდი ვენესუელელი მწერლის ოტერო სილვას როცა მეტირება არტირი, ეს არის საკულტო ტექსტი მაგიური რეალიზმის ელემენტებით, რომელიც მე გარეკანი რომ ნახეთ ცრემლები წამოვიდა. წიგნზეც პირობას გაცვლეთ რომ არ ვტირიო წერია, მაგრამ აუცილებლად ვტირებთ. კი, ეს არის ძალიან საინტერესო მრავალშრიანი ნაწარმოები, რომლის მოქმედებაც ხდება სხვადასხვა ეპოქასა და დროში და ძალიან საინტერესოდ არის სამი პერსონაჟი მამაკაცის ცხოვრება სხვადასხვა დროში აღწერილი. და ეს ადრე იყო ეს წიგნი გამოცემული, თუმცა ახლა პირველად გამოდის გადამუშავებული, შევსებული სრული ტექსტი, როგორც იყო დაწერილი, ასე ვთქვათ. მეორე წიგნი ეს არის მარგარეტ ეტვუდის ორიქსი და კრეიკი, ესეც ხო საკულტო რომანია, ჩვენთვის ქართველი მკითხველთვის უკვე ძალიან საყვარელი ავტორის, რომელიც არის პრინციპში ამბობენ ვიკიპედიაზე წაიკითხავთ რომ დისტოპიის ჟანრია, თუმცა მარგარეტ ეტვუდი ამას ეწინააღმდეგება და ამბობს რომ ეს ყველაფერი მან ძალიან კარგად შეისწავლა გენური ინჟინერია სანამ დაიწყებდა წიგნის წერას და ამბობს რომ ეს ყველაფერი უკვე ხდება. ანუ ის რაც ამ წიგნში არის აღწერილი, უკვე არის ჩვენი რეალობა და ძალიან დიდი რომანია მართლაც და მესამე რომელიც განსაკუთრებით უნდა წარვადგინოთ და დავაანონსო, ეს არის მართლაც საამაყო გამოცემა ჩვენი დანიელ ხარმსის მე-20 საუკუნის უდიდესი აბსურდის ჟანრის ავტორის წიგნი, რომელიც პირველად ითარგმნა ქართულ ენაზე და რაც მთავარია, მისი მთარგმნელი არის ძალიან დიდი ქართველი მუსიკოსი მანანა მენაბდე. ხო, მე მგონი საოცარი ამბავია, კი. მიმართულებით. კი, მართლაც ძალიან კარგად გამოვიდა ხარმსის ურთულესი სათარგმნი. კი, თარგმანში როგორც ვიცი, თარგმანში პირველია. ჭირი ხალხი ყველაფერში. კი, ნამდვილად ნიჭიერი, მე ვიტყოდი გენიალური, იმიტომ რომ როგორი გენიალური მუსიკაში ზუსტად ისეთივე გამოვიდა თარგმანი და რაც მთავარია, ალექსანდრა მესერერის მხატვრობით არის გაფორმებული ეს წიგნი. ანა ახმატოვას კერის. ხო. ცნობილი მხატვარია. ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მე თქვენი საკომუნიკაციო არხებიდან შევიტყო, რომ წიგნის პრეზენტაციები ფესტივალზე გაიმართება, ხოლო თუ სად რა დროს და როდის, ამას ყველაფერს როგორც ორგანიზატორების გვერდზე შეიტყობთ, ასევე თავად გამომცემლობების კონკრეტულად ვინც წარადგენს ამ წიგნებს. მოით ქალბატონო, მაგრამ ფასდაკლებებზეც ვისაუბროთ და მე თქვენთან გადმოვიდეთ, ანუ რამდენად იქნება ფასდაკლებები? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიამოვნებით მე მოგახსენებთ, რომ დამოუკიდებლად აი ამ ფასდაკლებებისა ჩვენ გამომცემლობამ 2 წლის წინ სრულად შეცვალა თავისი სტრატეგია და თითქმის ყველა წიგნი დაახლოებით 10 ლარზე ნაკლები ღირს. შესაბამისად, იმიტომაც ვამბობ, რომ აი ფასდაკლებების მიღმა ისედაც ყველასთვის ხელმისაწვდომია ჩვენი წიგნი და რა თქმა უნდა, წიგნის ფესტივალზე ჩვენ დავაკლებთ წიგნებს ფას, რა თქმა უნდა და განსაკუთრებულ ფასდაკლებებს შევთავაზებთ. და ეხება ღონისძიებებს, თქვენს ღონისძიებებს, რომელიც ჩვენ ამ ეტაპზე ღონისძიებები არ დაგვიგეგმია. კი ბატონო. თქვენ ისედაც ბევრი საქმე გქონდათ, როგორც ერთ-ერთ ორგანიზატორს ამ სწორედ ამ მიზეზით დიდი მადლობა. და ირაკლისთან გადავალ, რა სახის, ანუ სადამდე გაიზრდება გამომცემლობის წიგნები ბათუმში, ფასდაკლებები და სხვა ახალ მნიშვნელოვან გამოცემებზეც რო ვისაუბროთ, რომელიც კონკრეტულ სერიაში, ვთქვათ, არ ზის. ალბათ გამოცემებზე და მარის დაუთმობ საუბარს და მე ფასდაკლებებზე ვიტყვი, ეს ჩემი საყვარელი თემა. ეს ყველაზე მეტად აინტერესებს ხოლმე მკითხველს, რომელიც სხვადასხვა საკომუნიკაციო არხებში, აგრესიული და არააგრესიული მეთოდების ცდილობს გაიგოს თუ რამდენი ფასდაკლება გვექნება. აი ზუსტად გუშინ გქონდა ერთ მომხმარებელთან საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ წუწუნებდა როგორ შეიძლებაო ისედაც 30% გაქვთ ფასდაკლებაო თქვენთან გამოცემებაში და ეხლა შეიძლება 40 მეტი არ დააკლადო. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ
ვცდილობთ რომ ხო მაქსიმალურად ვცდილობთ მომხმარებელს შევთავაზოთ აი ყველაზე დიდი ფასტაკლება ამას არ ჭირდება რაღაც მიგნებები და რაღაც ზედმეტი ფიქრი ეს ხო უბრალოდ შეხედავ და ნახავ რომ ყველაზე დიდი ან 40%-იანი ფასტაკლება გვაქვს ფესტივალზე რაც მოგეხსენებათ აი ამაზე დიდი მარჟა უკვე რთულია რომ დააწესო 40%-იანი ფასტაკლებები გვექნება უკვე წესისამებრ, ჩვეულებისამებრ, მაგრამ ამასთან ერთად გვექნება ჩვენ შემოვიღეთ 3 წლის წინ ფესტივალებზე განსაკუთრებული საათი. ან განსაკუთრებული საათი არის ერთ რომელი კონკრეტულ საათს ძალიან პოპულარული და ბესტსელერი წიგნები იყიდება სუპერ ფასტაკლებით და ამ ფასტაკლებებს რა თქმა უნდა მთელი ფესტივალის განმავლობაში ალბათ ერთი 6-7 ასეთი საათი გვექნება. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ფასტაკლებები გვაქვს ვანახევრებს გვერდს დაელოდნო ხო ალბათ ამ საათების დასაგებად ჯობია და ყოველდღიურად მე ახლდება ინფორმაცია და ხშირად ხდება ისე რომ რასაც თქვა მკითხველი ითხოვს მე ბევრდან მინახავს გამომცემლობა ანგარიშს უწევს მკითხველს და სწორედ იმ წიგნზე ანუ გვაქვს კატალოგი რომელშიც არის სტანდარტული ფასტაკლებები 40% სტანდარტული ძალიან კარგი ფასტაკლებები და ყოველდღიურად გამომცემლობის დროს კარგი მართალი ხაროშე მაგცენეთ დაიდება რაღაც სუპერ ფასტაკლებები რომელსაც უნდა ადევნოს თვალი მოხმარება უკაცრავად ერთ კითხვას დავსვამ თქვენთან 40%-იანი ფასტაკლება იქნება როგორც ძველ ასევე ახალ წიგნებზე ახლა გამოცემაზე ყველაზე გაყიდვად წიგნებზე მოგეხსენებათ ბევრი გვაქვს ასეთ ახლა 40-მდე წიგნი გვაქვს რომელიც ბესტსელერების სიაში შედის მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველაზე ერთდროულად ყველა წიგნზე იქნება ეს 40%-იანი ფასტაკლება და ბოლო შეჯამებისათვის მცირე რეპლიკა და მე მგონი უკვე დრო არის რომ გიორგისაც გიორგით შემოუშვეთ ბოლო რეპლიკა ის იქნება რომ წარმატება უნდა უსურვოთ და ყველას დაველოდოთ მომდევნო კვირაში ხუთშაბათიდან კვირის ჩათვლით ექსპერტები დღეები გელით მეგობრებო მადლობა მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა სტორმისათვის აი ვერ მოიწვია ბოლო რეპლიკა არის ის რომ ვერ მომინელებთ ვერ არ არსებობს ჩაი არ გამოგონილა ჯერ ამ ქვეყანაზე რომ მე შევეშვა საქმიან დილას BMG-ს გამორიცხულია ეგ ამბავი და არ ვიყო მუდმივად გვერდში ისეთი ყველაზე დიდი მონოპოლისა BMG-ი რაც არის ჩვენი რუბრიკები და მათში გამორჩეული წიგნის დრო. მადლობა განსაკუთრებული რომ სულ და უფრო ხშირად არიან ჩვენთან ერთად მისი წამყვანები დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი ესეთი მედგარი მხარდაჭერისთვის გამომცემლების მიმართ წარმატებები მინდა უსურვო მაკა კასრაძეს ზებრა ჯგუფის დირექტორს და ძალიან სასიამოვნო იყო რაც მოვისმინე წიგნები ბათუმში გამომცემლობის მესვეურებისგან რომ განსაკუთრებულად კარგად აქვს დაცდილი საქმიან დილაში სტუმრობა. ჩემგან კიდევ წარმატებები მარიამ კორინთელს მადლობა მარიამ მობრძანებისთვის და ხადია ირაკლი ფაკურიძეს. მადლობა მეგობრებო, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით თბილისის მერის მოადგილე დედაქალაქში არსებულ საკმაოდ საინტერესო ცვლილებებზე ისაუბრებს, მათ შორის სატრანსპორტო კომუნიკაციების მიმართულებით დაგველოდეთ სულ მალე მაიაბიტებზე საქმიანი დილაპირეთში. დედაქალაქში არსებული გრძელი სამარშრუტო ხაზები შესაძლოა გაუქმდეს და მგზავრთა გადაჯდომის ადგილები დაწესდეს. კომპანია სისტრა თბილისის ავტობუსისა და მიკროავტობუსების ხაზების რესტრუქტურიზაციის პროექტზე დედაქალაქის მთავრობასთან აქტიურ შეხვედრებს ახორციელებს. მათივე ინფორმაციით შესაძლოა რუსთავიდან, გარდაბნიდან და მცხეთიდან დედაქალაქში მოძრავი სამარშრუტო მიკროავტობუსებისათვის გაჩერების გარკვეული ადგილები იყოს გამოყოფილი, რომლის იქითაც მათ თბილისში მგზავრების შემოყვანა აღარ შეეძლება. ამას გუშინ საუბრობდნენ თბილისის მერიაში საზოგადოებრივი ავტობუსების მოძრაობის ახალი სქემა შეიმუშავეს. თემას თათია ჩაფიჩაძესთან ერთად გავაგრძელებთ და რა თქმა უნდა სტუმრებთან. თათია მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმრებსაც, რომლებიც სულ რამდენიმე წამში უკვე საუბარშიც ჩაერთვებიან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიახ, გუშინ ცნობილი გახდა, რომ ქალაქში 7 ახალი მარშრუტი ამოქმედება, 5 მარშრუტი შეიცვლება, 13 ავტობუსები დაემატება, ხოლო 3 მარშრუტზე საშუალო ტევადობის ავტობუსები, დიდი ტევადობის ავტობუსები ჩანაცვლდება. ახალი სქემის ამოქმედებისთვის დედაქალაქის ბიუჯეტიდან 4 მილიონი ლარი გამოიყოფა. როგორც უკვე აღინიშნა, დედაქალაქის მერიასა და საკრებულოში თბილისის ავტობუსებისა და მიკროავტობუსების ხაზების რესტრუქტურიზაციის პროექტის შეხვედრები აქტიურად მიმდინარეობს. პროცესში ჩართულია ფრანგული კომპანია სისტრა, რომელთანაც ხელშეკრულება ორიოდე თვის წინ სწორედ ამ მიზნით გაფორმდა ყველა სიახლეზე და გეგმაზე, რომელიც თბილისში სამარშრუტო ხაზების მოწესრიგებას და ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტის საკითხს უკავშირდება. ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს მაია ბითაძე, თბილისის მერის მოადგილე და ასმათ აბესაძე, სპექტრუმ კონსალტინგის წარმომადგენელი არიან დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ამოდით დავიწყოთ იმ სიახლით, რაც გუშინ გაჟღერდა მთავრობის სხდომაზე და ეხებოდა ახალი მარშრუტების დამატებას, კონკრეტულად რაზეა საუბარი და რა მიმართულებებით მოხდება ამ ხაზების დამატება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა რომ მიუძღვენით დღევანდელი გადაცემა, ასე ვთქვათ, იმ სატრანსპორტო გამოწვევებს და სატრანსპორტო გადაწყვეტებს, რაც მე ახორციელებს აი იმ ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში, რაც ჩვენ პრიორიტეტად გამოცხადებული. ერთმანეთს გარო გამიჯნოთ ის პროექტი, რაც გუშინ იქნა წარმოდგენილი მთავრობას და საკრებულოში გადაიგზავნა, რეალურად არ არის ნაყოფი იმ კვლევისა, რომელსაც სისტრა აკეთებს ქალბატონი ასმათის ხელმძღვანელობით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის საგრანტო ხელშეკრულების ფარგლებში, არამედ ეს არის ასე ვთქვათ, თვითონ მუნიციპალიტეტის შიგნით სატრანსპორტო კომპანიისა და საქალაქო სამსახურის 4-თვიანი მუშაობის შედეგი. პრობლემა იყო ძალიან სერიოზული, დღესაც დგას ბუნებრივია ეს პრობლემა და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან ბევრ უბანში გვაკლია ჩვენ ტრანსპორტი, რაც ხანგრძლივობას იწვევს, გადაჯდომის დისკომფორტს იწვევს და იწვევს პლუს იმას, რომ ზოგიერთ უბანში საერთოდ ერთი ან ორი ავტობუსი დადის, არის შემთხვევები საათში ერთი ავტობუსი გვაქვს, სამარშრუტო ტაქსი საერთოდ არ არის. ამიტომ ჩვენ მქონდა ძალიან დიდი განაცხადი, მათ შორის მაჟორიტარების მხრიდან წარმოდგენილი მოსახლეობის განაცხადები, რომ ამათ უბანში ტრანსპორტი საერთოდ არ იყო, ან ტევადობა იყო ნაკლები და ასე შემდეგ. იმ რესურსის შესაბამისად, რაც ჩვენ გვაქვს, 25 ავტობუსი დამატებით იქნა გამოძებნილი, მათ შორის როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ტევადობის ავტობუსები გადანაწილდა იმის მიხედვით, სად უფრო მეტი არის მოთხოვნა, ნაკადი სად უფრო მეტია და შესაბამისად დამუშავდა ის სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, სამარშრუტო ახალი სქემა, რომლის ფარგლებში ჩვენ 7 ახალი მარშრუტი დავნიშნეთ და მოხდა რეორგანიზება ყველა სხვა მიმართულებით, მათ შორის ტევადობის გაზდის, მათ შორის ხაზების დაგრძელების და ასე ვთქვათ, ხაზებზე ავტობუსების დამატების კუთხით. ძალიან მასშტაბური იყო. პრაქტიკულად თითქმის ყველა მიმართულება არის დაწყებული საბურთალოდან უცუბიძე, ცინცაძის ქუჩა, აფრიკის მიმართულებით, სამგორის ახმეტელის მეტროს მიმართულებით, თბილისის ზღვის მიმართულებით. პრაქტიკულად მინდა ვთქვა, რომ ასეთი ტიპის, ანუ ამდენი ავტობუსი ერთად სამარშრუტო ქსელს ძალიან დიდი ხანია. რამოდენიმე, რა ვიცი, თითქმის 10 წელი არ დამატებია და რეალურად ის, რასაც დღეს სისტრა აკეთებს, არის სწორედ ის წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ჩვენ სამარშრუტო სქემების სწორ მოდელს დაგვანახებს და გამოგვიყვანს აი ამ გაუგებრობისგან. აი გულწრფელად გითხრათ, მე პირადად მერს მოადგილეთ, რომ დავინიშნე, გამიკვირდა, სულ მაინტერესებდა როგორ ინიშნებოდა სამარშრუტო ხაზები. ანუ ეს ინიშნებოდა თუმცა მოთხოვნისა მიხედვით, ანუ სად ბევრი მოიწერება, სად ნაკლები და ასე შემდეგ. არ არის ეს სწორი ბუნებრივია და სწორედ ის, რასაც სისტრა აკეთებს, დაგვანახებს ჩვენ როგორი არის სწორი მარშრუტები. ნაკადების კვლევას აკეთებენ და შესაბამისად ეს დაიგეგმება უკვე არა განაცხადების ინტენსივობის მიხედვით, თუმცა ის, რაც ახლა გაკეთდა, ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია იმ კუთხით, რომ აი რაღაც ყველაზე ცხელი წერტილები განტვირთვას არ არის, ყველაზე ცხელი წერტილები ხალხს ტრანსპორტი არ ქონდა უბრალოდ, ანუ ვერ მიდიოდნენ ადაბე წერტილამდე და გადატვირთვის მიმართულებით სისტრა მუშაობს და ამ შემთხვევაში ასმათ აბესაძე რომ გითხრათ გავრცელდა რამდენიმე დღის წინ ინფორმაცია ხაზების დამოკლებაზე და ამ რაღაც არაერთგვაროვანი გამოხმაურება ამ გამოიწვია საზოგადოებაში რაღაც ტრანსპორტის გაძვირებაზე, გადაჯდომებზე, რაზეა რეალურად ლაპარაკი და რა არის მიზანი ის რომ თქვა საცობებისგან განიტვირთოს და ეს იყოს ერთიანი სქემა, სადაც კომფორტულად შეეძლება მომხმარებლებს გადაჯდომა თუ რაზე მუშაობთ ამ ეტაპზე და რა გვაქვს დღესდღეობით რა სურათია. დიდი მადლობა კითხვისთვის და პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმის საშუალებისთვის, რომ მოგახსენოთ ჩვენი პროექტის მიმდინარეობის და შინაარსის პირველ რიგში შესახებ. რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, თუნებას დავთავთ, ჯერ მოკლედ მოგახსენებთ პროექტის შინაარსს, იმ მოდულებს, უმნიშვნელოვანეს მოდულებს, რომლებიც არის პროექტის ნაწილი და შემდეგ უკვე კონკრეტულად მოგიყვებით თუ რას ვაკეთებთ სადღეისო და რას ემსახურება ეს ყველაფერი. როგორც ქალბატონმა მაიამ ბრძანა, ეს არის თბილისის ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მარშრუტების რესტრუქტურიზაციის პროექტი, მე ესე ვიტყოდი ოპტიმიზაციის პროექტი.
პროექტის ფარგლებში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იგეგმება ახალი სამარშრუტო სქემის დადება, გაბილეთიანების ერთიანი სისტემის შემუშავება, რაც ითვალისწინებს სამარშრუტო მიკროავტობუსებში, გადახდის სისტემის ინტეგრირებას დღეს არსებული მეტროსა და ავტობუსებში არსებულ სისტემაში. ანუ მარტივიანი დრო ახსნა გზავის მოუწევს გადახდა ერთხელ. საათნახევრის განმავლობაში თუ რა დროის განმავლობაში ამას თვითონ კვლევა გვაჩვენებს, დღესდღეობით როგორც არსებობს სისტემა, ანუ გზავრი იხდის ერთხელ ავტობუსში ან მეტროში და საათნახევარი მგზავრობს, შემდეგ უკვე გადასხდომის შემთხვევაშიც შემდეგი გადახდის გარეშე იგივე სისტემაში შემოვა სამარშრუტო მიკროავტობუსი, ანუ გზავრი საათნახევრის განმავლობაში გადაიხდის ერთხელ. ეს არის ინტეგრირებული სისტემა გაბილეთიანების. რაც შეეხება კიდევ ორ უმნიშვნელოვანეს მოდულს, ეს არის მოძრავი შემადგენლობის, ანუ ავტობუსების პარკის განახლება. ჩვენ თბილისის მერიას მივაწოდებთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რამდენი რა ტევადობის სატრანსპორტო საშუალება, ანუ ავტობუსი თუ მიკროავტობუსი დასჭირდება ქალაქს იმისთვის, რომ მაქსიმალურად კომფორტულად და ხარისხიანად მოემსახუროს თბილისელს და თბილისის სტუმრებს. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ჩვენი პროექტის, ასე ვთქვათ, პირველ რიგში ამოცანა არის გახდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი პრესტიჟული და გახდეს მაქსიმალურად კომფორტული, ანუ გადავიდეს განვითარების სრულად ახალ საფეხურზე. იმის გარეშე, რომ ჩვენ მოვახდინოთ ოპტიმიზაცია სამარშრუტო, დღეს არსებული სამარშრუტო ქსელის, სხვანაირად ამ მიზანს ჩვენ ვერ მივაღწევთ, ვერ შევამცირებთ მგზავრობის დროს მგზავრისთვის, ვერ ავიცილებთ თავიდან ქალაქის ისედაც გადატვირთულ ცენტრში საცობებს და ვერ შევუქმნით თბილისელებს და თბილისის სტუმრებს იმ კომფორტს, რომელსაც ჩვენი ქალაქი იმსახურებს. რას ვაკეთებთ დღეს? პირველ რიგში იმისათვის, რომ ჩვენ გქონდა ეს ინსტრუმენტი, იმის დასათვლელად თუ რამდენი გზავრს უნდა მოემსახუროს ქალაქი და რომელი მარშრუტები გახლავთ ყველაზე გადატვირთული მგზავრთნაკადით, ჩვენ ვაწარმოებთ მგზავრთნაკადის კვლევას. მგზავრთნაკადის კვლევა მიმდინარეობს როგორც ავტობუსებში, ასევე მიკროავტობუსებში. მგზავრთნაკადის კვლევა ასევე მოხდება გარდაბნიდან, მცხეთიდან და რუსთავიდან შემომავალ მიკროავტობუსებშიც. ეს მოგცემს ჩვენ სრულ სურათს იმის თაობაზე, თუ რომელი მარშრუტები გახლავთ მაქსიმალურად დატვირთული დღეს და როგორ უნდა მოხდეს ამ მარშრუტების ინტეგრირება ერთმანეთში, გამოკლება, დაგრძელება თუ რა სახით, ეს უკვე ტექნიკური საკითხია, რომელსაც რა თქმა უნდა ფრანგები მოგვახსენებენ და ეს ყველაფერი მოხდება დროში, რომ იყოს გასაგები. ჩვენ კვლევა არის მიმდინარეობს 15 ივნისამდე, 15 ივნისის შემდეგ ჩვენ მოგროვილ ინფორმაციას და შეგროვებულ მონაცემებს დავამუშავებთ. ეს ყველაფერი დამუშავდება შემდეგ უკვე ჩვენი ფრანგი კოლეგების მიერ და სადღაც სექტემბერში ჩვენ შევძლებთ თბილისის მერიას შევთავაზოთ შედეგი ოპტიმიზირებული სამარშრუტო სქემა, როგორც მიკროავტობუსებისთვის, ასევე ავტობუსებისთვის. რას მოგცემს ეს ოპტიმიზაცია? ქალბატონმა მაიამ ახსენა ასევე გადასხდომის სადგურები. ფრანგების გამოცდილება და საფრანგეთში მოგეხსენებათ, მე ვიტყოდი, ჩემი პირადი მოსაზრება, მაგრამ ხაზგასმოვანდი, რომ საფრანგეთში დღეს არსებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისტემა ალბათ საუკეთესოა არა მხოლოდ ევროპაში, არამედ მსოფლიოში. ანუ მათ აქვთ ხაზგასმით გამორჩეული გამოცდილება ამ მიმართულებით. მათი ასე ვთქვათ მიდგომა არის შემდეგნაირი. თბილისელები უნდა მივაჩვიოთ გზავრის მულტიმოდალურ გადაზიდვას. ანუ თბილისელები უნდა მივაჩვიოთ გადასხდომას ერთი სამარშრუტო ნომრიდან სხვა სამარშრუტო ნომერში, ან თუ გნებავთ სატრანსპორტო საშუალებაში. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს ისე, რომ მაქსიმალურად მარტივად და სწრაფად მოხდეს. პირველ რიგში სწრაფად მოხდეს მგზავრის გადაყვანა ამ პუნქტიდან ბ პუნქტში და ეს არ იყოს მგზავრისთვის დისკომფორტის შექმნის საფუძველი. ანუ რა მინდა ვთქვა, დღეს რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ქალაქში? იმის გამო, რომ ქალაქის ყველა წერტილიდან, როგორც ქალბატონმა მაიამ ბრძანა, აბსოლუტურად გარეუბანი იქნება ეს თუ ქალაქის ცენტრში. ქალაქის ცენტრში, ისედაც გადატვირთულ ცენტრში, ავტოსატრანსპორტო საშუალებებით ადამიანს უნდა მივცეთ საშუალება, რომ მოვიდეს. ამიტომ ყველა სამარშრუტო ნომერი პრაქტიკულად თავს იყრის
ქალაქის ცენტრში. შემდეგ შედეგად ჩვენ ვიღებთ მიკროავტობუსებისა და ავტობუსებისაგან შემდგარ საგზაო მატარებლებს. რაც ისედაც ქალაქის ცენტრებში გაჩნდება ესეთი გადაჯდომის წერტილები, სადაც ყველაზე დატვირთულია. ეს ამას კვლევა აჩვენებს. თუ სად უნდა მოეწყოს გადასხდომის ადგილები, ეს იქნება ქალაქის ცენტრი თუ გარკვეული გეოგრაფიული ლოკაციები, სწორედ გზავნაკადის კვლევა მოგცემს ამის საშუალებას. ქალბატონ მაიას, თბილისის მერიას მივაწვდით ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ რა სიხშირით, რა ინტერვალით, რა ტევადობის ავტობუსი თუ მიკროავტობუსი უნდა იყოს მიწოდებული ამა თუ იმ გადასხდომის ადგილზე, იმისთვის რომ იქ ეფექტურად იყოს გზავრი გადაყვანილი, ანუ გზავს არ დასჭირდეს დრო, დიდი დრო, მაქსიმუმ 1 წუთი ან 2 წუთი იმისთვის რომ ლოდინი შემცირდეს. ეს იქნება ამ სექტემბრის დოკუმენტის დიახ, რა თქმა უნდა. დიახ, რა თქმა უნდა. მაგის გარდა კიდე ის დანარჩენი რაც ჩამოთვალა. დანარჩენი ეს სექტემბერში არ იქნება, ჩვენი პროექტი 15 თვის განმავლობაში მიმდინარეობს. ამ 15 თვის განმავლობაში ქალაქს ასევე მივაწვდით სატრანსპორტო მოდელს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია იმისათვის, რომ თბილისის მერიამ მაქსიმალურად ეფექტურად შეძლოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის დაგეგმვა და ყველა ინფრასტრუქტურული პროექტის დაგეგმვა, რომელიც ტრანსპორტის მოწესრიგებას მომსახურება. კი ბატონო, ისევ ტრანსპორტის თემით რო განვაგრძოთ, ოღონდ ამ შემთხვევაში ქალბატონ მაიასთან მექნება კითხვა. გუშინი თქვა, რომ ნოემბრიდან არალეგალური ტაქსები აღარ იმოძრავებენ და ვინც იმოძრავებს ისინი დაჯარიმდებიან. რაც ნიშნავს ამ პირველ ეტაპზე რას აკეთებს მერია და როდიდან დაიწყება რეალურად მეორე ეტაპი, სადაც უკვე მოხდება რა მოდელზე მუშაობთ, ასე ვთქვათ. კიდე შევთანხმდეთ, რომ არალეგალური ცოტა უხეში გამონათქვამი ალბათ აქცენტთან მიმართებით, მაქსიმუმ ვთქვათ, ხო, არარეგისტრირებული და ნებართვის უფლების არ მქონე. მოგეხსენებათ ამ საკანონმდებლო პაკეტს, რომელზეც ჩვენ ადრეც გვისაუბრია, პრაქტიკულად დასრულდა მუშაობა პარლამენტის ფარგლებში, პრეზიდენტმა ხელი მოაწერა და ახლა რიგი არის, ასე ვთქვათ, თვითმმართველობაზე, საკრებულოში ჩვენ უკვე ძალიან მალე და სანამ საკრებულოში გადაიგზავნება განუქონდებარი აქტები ფართო საზოგადოებასთან დავიწყებთ, სადღაც მე ვფიქრობ 10-2 კვირაში, მაქსიმუმ საჯარო განხილვებს უკვე საკრებულოს აქტთან მიმართებით, ყველა დაინტერესებულ პირს გავაცნობთ იმ ძირითად მიმართულებებს, რომელიც ამ აქტში იქნება გაწერილი, თუმცა ამ აქტში არაფერი ახალი ისეთი არ იქნება გაწერილი, რაზეც ჩვენ არ გვისაუბრია და რაზეც პარლამენტში განხილვის დროს არ იყო საუბარი და ყველა ეთერში არ გვისაუბრია. მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვათ, რა არის, რა ეტაპზე ვართ ახლა. გაწერილი იქნება საკრებულოს დადგენილების პროექტში, თუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, რომელიც ტაქსის ნებართვას ფლობს. ანუ მას ორი ძალიან ბევრჯერ მithქვას, ორი მარტივი ვალდებულება აქვს, რომ ტაქსის ნიშანი იქონიოს მანქანის სახურავზე და თან იქონიოს ნებართვის მოწმობა, რომელიც გაიცემა მუნიციპალიტეტის მიერ და მე ადრეც მithქვამს, რომ ჩვენ ელექტრონულ პროგრამაზე, რომელსაც ინტეგრირდება ფინანსთა სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს რაღაც ნაწილიც ინტეგრირდება, იმიტომ რომ ტექნიკური დათვალიერების კომპონენტში უკვე ეკონომიკის სამინისტრომ დაადგინა, რომ ტექნიკური დათვალიერება ტაქსის ნებართვის მფლობელებს რა ეტაპზე მოუწევთ. შესაბამისად, ეს იქნება ძალიან დიდი ინტეგრირებული ელექტრონული სისტემა, რომლის მეშვეობითაც ადამიანს ექნება ერთჯერადი საფასურის გადახდის შემთხვევაში და ესეც დავაანონსებთ დაახლოებით 50 ლარის ოდენობით იქნება, 0 იქნება ელექტრო და 50%-იანი ფასდაკლებით ჰიბრიდული ავტომობილების აიღოს ეს ნებართვის მოწმობის ფლობა, უბრალოდ თან უნდა იქონიოს. მეორე ეტაპი რა იქნება? ეს არაერთხელ გვითხოვს შინაარსი რა არის ამისი და მეორე ეტაპი აი თუ რა ვალდებულებები იქნება მეორე ეტაპზე, ეს აუცილებლად ჩვენ ადრეც გვითხოვს, რომ დაანონსებული იქნება უკვე ამავე აქტში. ანუ ამ აქტის მიღების შემდგომ ადამიანს ეცოდება 2020 წლიდან რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს, თუმცა ამაზე ჩვენ უკვე უფრო ფართო რეჟიმში უნდა ვიმსჯელოთ, თუმცა ერთი მნიშვნელოვანია, რომ საუბარი იქნება, უკვე ვთქვი, რომ ტექნიკურ დათვალიერებასთან ინტეგრაცია ხდება, ერთი მნიშვნელოვანია, რომ საუბარი იქნება ასევე ერთიან ვიზუალზე და გარკვეულ ნარჩვებზე, ელექტრონულზე თუ ასე ვთქვათ, ინდივიდუალურზე, რომელიც დაკავშირებული იქნება ქალაქის მარშრუტების ცოდნასთან ელემენტარულად. ამის ელექტრონულ საშუალებაც არსებობს და ამისი სხვა საშუალებაც არსებობს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ პროცესი გავართულოთ და ეგ ძღოლებს კიდე ცალკე ტესტირება უკეთოთ და ასე შემდეგ, ეს უკვე შემდეგი განვითარების ეტაპების შედეგი შეიძლება იყოს, თუმცა ამ შემთხვევაშიც ჩვენი პარტნიორები არიან ამ ტაქსის რეფორმისთან მიმართებით, ჩვენი პარტნიორია
აზიის განვითარების ბანკი, ასე ვთქვათ, და ის ექსპერტები, რომლებიც ამ კუთხით გვეხმარებიან, ისინიც აქტიურად იქნებიან ჩართულები ამ საჯარო განხილვის პროცესში, რომელსაც ჩვენ ძალიან მალე წავართ. კი ბატონო, და ერთი კითხვა უნდა დაგისვათ ასევე, ცოტა ხნის წინ პარტიზანული მებაღეობის წევრმა გავრცელა ინფორმაცია და რუსთაველზე ფოტო, სადაც პარლამენტის შენობის მოპირდაპირე მხარე, სადაც ახალი მრავალფუნქციური შენობა მაგთის დაკვეთით აშენდა, კედარი მოჭრეს. იქ ჩვენი ჟურნალისტი იმყოფებოდა, ნინი ლონგურაშვილი, რომელიც 26 მაისის ღონისძიებებს აშუქებდა და მან ის გაესაუბრა რამდენიმე წარმომადგენელს, ვინც ადგილზე იყო, თუ შეიძლება რომ მოვისმინოთ კომენტარი და შემდგომ განვავრცოთ საუბარი. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, აქ იყო კედარი, ძალიან მაღალი ხედა, ვინ მოჭრა ხოლმე? არ გაქვთ ინფორმაცია არა? არა ყოფილა, ჩვენ რაც მოვედით არა ყოფილა. უკვე რომ მოხვედით არ იყო? რამდენი ხანია რაც მუშაობ? რაღაც 3 დრო. და არ იყო ამ 3 წლის განმავლობაში. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდგომში, ეს რენდერი რამდენიმე თვის წინ გაჩნდა სხვათა შორის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა გავრცელა, სადაც ეს ამ შენობის წინ აღარ იყო ეს კედარი, რა აუცილებლობა იყო ამ ხის მოჭრის, თუ გაქვთ თქვენ ამის შესახებ ინფორმაცია? რა აუცილებლობა იყო ამ ხის მოჭრის? კითხვა შემოვაბრუნებ, საჭირო არის თუ არა, რომ ქალაქის მწვანე ლანდშაფტს, მწვანე ინფრასტრუქტურას მივაქციოთ ყურადღება. ხო არის საჭირო, ხო თახტებით ამაზე. ერთმნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც არქიტექტურაზე ვსაუბრობთ, იგივე არის მწვანე არქიტექტურა, ხო? ანუ არსებობს რაღაც, რომელიც რუსთაველზე არავინ არ შეიმჩნია, მათ შორის პარტიზანულმა მებაღეობამ, მე აღარ ვსაუბრობ ამ თემაზე და ის თუ იქნა შემჩნეული, როგორ გაისხლა ის ძალიან დიდი ჭადრები, რომელიც იქ წლებია დგას და არავის არ გაუსხლავს და როგორი ფორმა მიიღო დღეს ამ ჭადრებმა. გავაგრძელო და ახალი ენერგები რო დაერგო ამრავი დალამაზე. ახალი ენერგები დაერგო და პლუს ამას მაგთის ოფისის წინ, თუმცა აი ეს კომპონენტი პარლამენტის და მაგთის ოფისის წინ უშუალოდ მერის გაკეთებულია და ის საჩუქარი რაც ქართულ ჯგუფმა მოგცა, იქაც მერის თანამშრომლები მონაწილეობდნენ და ჩვენი თანამშრომლები უზრუნველყოფდნენ დარგვის ოპერა პროცესს. მაგთის წინ დაერგა 4 ჭადარი, რომელიც ადეკვატურია ამ უბნისთვის და მიუხედავად იმისა, რომ ეს ხე და მე პირველ საშუალო სკოლაში ვსწავლობდი და ჩემ თვალწინ განვითარდა იქ ყველა მოვლენა, მე მახსოვს იქ როგორი ხეები იდგა და როგორი სილამაზე იყო და ჩვენ თუ იმ რუსთაველს არ აღუდგინეთ ეს სილამაზე, ნუ ყველაფერზე შეიძლება გამოკიდება და ყველაფერზე შეიძლება ჭყალებში ტრაგედიის შექმნა, მაგრამ ჩვენ თუ არ დავინახეთ ის რა კეთდება ქალაქისთვის და დამერწმუნეთ, რომ ჩვენ ტენდენცია ის რაც მერიასაა აღებული, ასე ვთქვათ, გამწვანების კუთხით, ვერანაირი პარტიზანული მებაღეობა და ვერც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ვერ დაეწევა ფიზიკურად და მათი მხარდაჭერის და რა ვიცი, იმედი მაგ თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ თუ მხარდაჭერა იქნება და ადეკვატური გაგება იქნება იმისი, რა ძალისხმევას ვდებთ ჩვენ, იმიტომ რომ არა ვარ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ხელისუფლებაში და მასშტაბები იგივე ხეების დარგვის თვალსაზრისით აღწერილია ყველა ლოკაცია, სანაპირო იქნება თუ ქუჩა. და სადაც უნდა დაირგას ხეები, რაც იმ ქუჩაზე არის გაბატონებული და წლების განმავლობაში ეს ხეები რო იჭრებოდა, ტყდებოდა, გვახსოვს რომ ეს ხეები სად არიან, ეს ხეები ნახეთ სანაპიროზე რამდენი ხიაკლია. ხდება ასფალტის ამოღება და ხეების დარგვა, მთლიანად შეივსება სანაპირო გუშინ დაახლოებით 200-მდე ხე დაირგო და ეს ღონისძიებები მერწმუნდა ძალიან ინტენსიურ ხასიათს მიიღებს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც ქალაქის ინფრასტრუქტურას, ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის კუთხით თუ სხვა კუთხით მოწესრიგება ჭირდება, ასევე მწვანე ლანდშაფტსაც მოწესრიგება ჭირდება და ასე ვთქვათ, სიმეტრია ქაოსთან ერთად საბოლოო ჯამში შედეგს მოცემს. თუმცა სატრანსპორტო პრობლემებს თუ არ გადავჭრით და გამონაბოლქვს თუ არ გადავჭრით, იმ ტვერსად ვერ მოვაშორეთ სიმწვანე შესაბამისად, ვცდილობთ რომ ყველაფერი ინტეგრირებულად გავაკეთოთ. რომელიც ძალიან თულად არის თბილისში განსაკუთრებით და ბოლოს მინდა გადმოგცეთ თხოვნა ჩვენი თანაწამყვანი საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელის დილა ჭყონიას, რომელიც 4 შაბათს გიწევს გადაცემაში ამ პრობლემებზე საუბრისთვის და ასე ვთქვათ, თუ დათანხმდებით, უნდა რომ პირდაპირ ეთერში ვთქვათ ეს ჯერ მე ვფიქრობ, რომ ჯერ საზრ გაინტერესებდა თორწები ეს ნახე ნიუსი. ამ დისტრიბუციის დისტრიბუციას დაკავშირებით, ანუ პროცესი წინ არ წასულა, პარლამენტმა დაასრულა უბრალოდ მუშაობა და ახლა გადავდივართ საკრებულოს აქცე
სამუშაოდ, იმიტომ რომ ესეც იმის შედეგია, იმ კანონპროექტის შედეგია, რაც პარლამენტში იყო, 7 კანონპროექტი იყო ერთად თუ გახსოვთ. ესაბამისად, ივას სანაპირდაპირ ეთერში შევხვდები, ვპირდები რომ ნამდვილად შევხვდები სამუშაო ვითარებაში, იმიტომ რომ ეს ისეთი პროცესია, რომელიც სამუშაო ვითარებაში უნდა მიღწეულ იქნეს კონსენსუსით, თუმცა ერთს დავამატებ აუცილებლად, რომ როდესაც ჩვენ ვითხოვთ რაღაცას მთავრობისგან, როდესაც ვითხოვთ, რომ იყოს სუფთაჰაერი, მოწესრიგებული არ იყოს საცობები, უნდა გავიაზროთ, რომ თანამონაწილეობის გარეშე ეს ვერ მოხერხდება. თან საშიში თანაწამყვანია. სიმღერა უყარშო ეთერი დროს აღმოხდება ხოლმე ესე და აი მაინც ხერხება. იქნება თუ არა ბოლო კითხვა თათია, აი მართლა იმიტომ რომ ველოდებიან, იქნება თუ არა ქართულ ფრანგული ერთობლივი ეს კვლევა საჯარო, რატო გეკითხებით? ნახავთ თუ არა ჩვენ იმ თემებს, რაც კერძო კომპანიამ თქვენი დაკვეთით და საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით თქვენ რაღაცას გაითვალისწინებთ, რაღაცა შეიძლება ალბათ არც გაითვალისწინებთ, იმიტომ რომ ეს კვლევაა. ან სხვა ეტაპზე გადავიდეთ, იმიტომ რომ წელიწად ნახევრიანი არა, მაგრამ 15 თვიანი პროცესი არც თუ ცოტა არის, მაგრამ მთელი მოდელის დადება საშუალო საქმეა. მე წარმატება მინდა გისურვოთ. იქნება საჯარო გავტომაია? ბუნებრივია, რაღაც ეტაპზე ეს ყველაფერი საჯარო იქნება და მე რაც ასმათმა თქვა, აი გადაჯდომის კომფორტი რო შევქმნათ ჩვენ, მხოლოდ ავტობუსის დამატება არ იქნება საკმარისი, ამასაც ხვდებით. ანუ ჩვენ თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრიორიტეტული ხაზების საკითხი არ გადავჭერით, ბუნებრივია წინსწრებით ვერ ავამოქმედებთ იმ მოდელს, რომელიც ადამიანს გადაჯდომის მომენტში მიუხედავად ინტეგრირებული ბილეთის სისტემისა პრობლემას შეუქმნის. შესაბამისად, ყველა გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნება თანმიმდევრული ავტოპარკის განახლების, ასე ვთქვათ, პრიორიტეტული ხაზების, ეს BRT იქნება თუ უბრალოდ ბასლეინები იქნება და საზოგადოების ჩართულობის და იმ ძირითადი ასპექტების გათვალისწინებით და გასაჯაროებით, რაც კომპანია მოგცემს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ახლა რასაც კომპანია აკეთებს, არის ასე ვთქვათ, სამარშრუტო ტაქსებში, ავტობუსებში, მეტროში ადამიანების გამოკითხვა არის. ანუ ადამიანებს ეკითხებიან, საიდან სად მიდიხართ, რომელია თქვენი უპირატესი მარშრუტი და რა სატრანსპორტო საშუალება. ანუ მთლიანად საჯარო გამოკითხვის შედეგად მიღებულ შედეგებზე დაკმობილი იქნება კვლევა, რაც აპრობირებული მოდელია, ისეთი კარგი სატრანსპორტო სისტემის მოქმედება. მე ამას არასდროს არ იტყვის, მე გეტყვით ახლა ძალიან გააგრძელეთ საჯარო გამოკითხვა, საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება მაინც პროფესიონალებმა მიიღო. მე პატივს ვცემ საზოგადოებრივ ას ძალიან აქ მუშაობ მედიაში, მაგრამ მინდა რომ სატრანსპორტო სისტემასთან დაკავშირებით ჩვენი გაზარმაცებული უნარების მიღმა პროფესიონალებმა მიიღონ გადაწყვეტილება და არა გამოკითხვა, რომ ადამიანი რო დაждდება ქალაქის ერთბოლოში მეორემდე ერთი ადგილის გაუნზრებლად არ მედეს. და ეს ჩემი მოსაზრებაა, მხოლოდ სხვა არაფერი. თათია, უბრალოდ მადლობა ჩართულობისთვის. ამოვწურეთ ამ ეტაპზე 15 ივნისის შემდგომ დარწმუნებული ვარ შევძლებთ კიდევ ამ ეთერში შეკრებას და უკვე დეტალურად კვლევის შეჯამებას. ძალიან დიდი მადლობა მეცია. მე წარმატებებს გისურვებთ, თქვენ გჭირდება წარმატებები, იმიტომ რომ ეს ჭირდება ქალაქს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მაქსიმალურს გავაკეთეთ. თათიას მადლობა საინტერესო ჩართვისთვის, კითხვებისთვის. სულ მალე რამდენიმე წუთში ელენე კვანჭილაშვილი და ნინო ეგვენიძე შემოგერთდებიან უკვე საკმაოდ საინტერესო თემით. რეკლამა მოკლე იქნება. დაგეულოთ. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის ეთერს ვაგრძელებთ და როგორც დააკვირდით, მას პინძლობ ნინო ეგვენიძეს, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორს, რომელმაც გაატვირთული გრაფიკის ფონზე გამონახოთ, რომ და თავადაც არის ჩვენი ეთერის სტუმარი. მით უმეტეს, სულ რამდენიმე საათი რჩება ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის და ატლანტიკური საბჭოს მიერ ორგანიზებულ პანელ დისკუსიამდე, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ, გადაცემის პირველ ნაწილში წელს ეძღვნება თემას სახელი თავისუფლების დღის წესრიგი მომდევნო 100 წლის განმავლობაში. ელენეც ჩვენთან ერთად იქნება და მას პინძლობთ ერთად ნინო ეგვენიძეს, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორს. ელენე გარკვეულწილად თავის ანალიტიკის ეთერს დაანონსებს, თუმცა იქამდე თავად ამ შეკრებაზე და ამ პანელ დისკუსიაზე მინდა ვკითხო ნინოს რამდენიმე სტუღით. მადლობა პირველ რიგში, რომ აი ასე რამდენჯერ მიახერხებებთ როლად საქმიანი დილის ეთერში დღევანდელი დღის დილას მით უმეტეს სტუმრობას. თემის ათაური ძალიან შთამბეჭდავი არის და გარკვეულწილად ბატონ კრემერთან ამაზე ვისაუბრეთ, რაზე შეიძლება ვთქვათ გქონდეს იმედი, რომ გვექნება გარკვეული პასუხები მისგან. მაგრამ მოდით თქვენი გადაწყვეტილების შესახებ
ვისაუბროთ, რას ეძღვნება, რა არის მთავარი აქცენტები დღევანდელი დისკუსიის, რომელიც 7 საათზე დაიწყება. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის ნებისმიერი თქვენი შემოთავაზება, ესეთი ძალიან ის არის, რა ქვია, ყოველთვის ზადვარ მოკლედ მივიღო ამაში მონაწილეობა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ერთ მიზანს ვემსახურებით, რასაც ამ ქვეყნის თავისუფლების დაცვა და შენარჩუნება ქვია. ჩვენი ასე ვთქვათ, დღევანდელი პანელური დისკუსიის თემაც, რომელიც სასტუმრო სტამბაში, ახლად გახსნილ სტამბაში გაიმართება, სწორედ იმ თანამედროვე საქართველოს, რომელიც ასახავს იმ ადგილას, გვინდა ვაჩვენოთ ყველას და ეს დისკუსიაც ამას მიუძღვნათ, რომ რა გზა გამოვიარეთ ამ თავისუფლების შენარჩუნების გზაზე და ისევე როგორც 100 წლის წინ დღესაც ამ თავისუფლების შენარჩუნების საფრთხის წინაშე ვდგევართ და რა უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანის ის ძირითადი მისია, რაც შეგვიძლია პატარ-პატარა ყველამ ჩვენ ადგილას ვაკეთოთ იმ თავარი მიზნის მისაღწევად, რასაც ჩვენი ქვეყნის სრული დამოუკიდებლობა, სრული თავისუფლების მიღწევა და იმ ღირებულებებისადმი პატივისცემა ქვია, რასაც ქვია დემოკრატია, ადამიანის უფლებების დაცვა, ადამიანური ღირსების დაცვა და ყველა იმ ლიბერალური ღირებულებების დაცვა, რაზეც მთელი განვითარებული მსოფლიო დგას. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ჩვენი თემაც სწორედ თავისუფლების, ესე ვთქვათ, დღის წესრიგი მომავალი 100 წლისთვისაც ეძღვნება იმას, რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხარდაჭერით, ჩვენმა ქვეყანამ, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი და უმნიშვნელოვანესი პარტნიორები არიან ამ ქვეყნის, შევძელით დამოუკიდებლობის მოპოვება და იმ ძირითადი რეფორმების გატარება, რომელიც ამ ქვეყანაში მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, სხვა პარტნიორებთან ერთად, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების როლი თქვენთვის მოგეხსენებათ, ამაში ძალიან დიდი გახლავთ. ეს ადამიანები სწორედ ამიტომ იმყოფებიან საქართველოში, რომ ჩვენთან ერთად იზეიმონ ხვალინდელი დღე, რომელსაც დამოუკიდებელი დემოკრატიული საქართველოს რესპუბლიკის აღდგენის 100 წლის თავს ეძღვნება და კიდევ ერთხელ მიუთითებს ის ფაქტი, რომ ეს ადამიანები ჩვენი მეგობრები, როგორიც გახლავთ დევიდ კრამერი, დეიმონ უილსონი, ზიგიმანტას პავილიონისა, ბევრი სხვა კიდევ რომელთაც დასახელებაც ახლა ძალიან შორს წაგვიყვანს, სწორედ ამ მიზნით არიან ჩამოსულები, რომ დაგვიჭირონ მხარი და იყვნენ ჩვენთან ერთად ამ, ასე ვთქვათ, დღის აღსანიშნავად და მათი აზრების მოსმენა ამ მიმართულებითაც ვფიქრობ, დღევანდელი ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ყველამ ერთად განვიხილოთ, რა უნდა იყოს ის მთავარი პრიორიტეტები, რაც ჩვენ თავისუფლებას, ასე ვთქვათ, გარანტირებულს გახდის და ყველა იმ მიმართულებით იქნება ეს ეკონომიკა, პოლიტიკა, უსაფრთხოების საკითხები თუ სხვა საკითხები, ყველა ამ საკითხების გარშემო დისკუსია მიეძღვნება იმ საერთო მიზანს, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლება. ფორმატით, რომელიც ამ დროის განმავლობაში GPR-ს საინტერესო თემებთან დაკავშირებით. და რომელიც ყოველთვის საინტერესო და ყოველთვის გიტოვებს რაღაც საფიქრალს, ასე ვთქვათ, მას შემდეგ, რაც დიდი მადლობა ჩვენი შრომის ესეთი შეფასებისთვის. ნამდვილად ასეა. და ყოველთვის იქვართ და ყოველთვის ვაშუქებთ. ნინო, ეკონომიკაც ახსენე ამ ყველაფერში, ეკონომიკურ თავისუფლებაზე მინდა გკითხო და სად არის ამ, ესე ვთქვათ, მომდევნო 100 წელიწადში ეკონომიკური თავისუფლების როლი და აქვე გამოვახმაურები ანალიტიკის დღევანდელ ერთ-ერთ მთავარ თემას ეკონომიკურ ზრდაზე ვისაუბრებთ და იმის შესაძლებლობაზე თუ როგორ შეიძლება ეს ზრდა მოვიდეს, ესე ვთქვათ, თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე აისახოს და თითოეული ჩვენგანის მაცივარზე და მოგახსენებთ, რომ დღეს თქვენ დილის გადაცემაში ბატონ დევიდ კრამერთან საუბრისას ახსენეთ, რომ აი ამ უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით რა კავშირში არის ეკონომიკაო და ჩვენც მთელი ამ წლების განმავლობაში, ბოლო, რა ვიცი, მე მგონი 15 წლის განმავლობაში ვსაუბრობთ, რომ არ არსებობს წინსვლა და განვითარება და ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ზრდა და განვითარება უსაფრთხოების გარანტიების გარეშე, ამიტომ ეკონომიკა და უსაფრთხოება პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან. აი ამაზე ალბათ მე მგონი დისკუსიების გამართვა უკვე ცოტა სასაცილოთაც შეიძლება ჟღერდეს. ამიტომ როცა ვსაუბრობთ ეკონომიკაზე და ეკონომიკურ განვითარებაზე, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური ვექტორი, რა თქმა უნდა, ბაზრების დივერსიფიკაციისკენ და ევროპული და ამერიკული ბაზრების, ასე ვთქვათ, დაპყრობისკენ უნდა იყოს მიმართული, იმიტომ რომ ამას მოაქვს ასეთ კონტაქტებს და ასეთ ვაჭრობას და ასეთ ურთიერთგაცვლას მოაქვს ამ ქვეყანაში ახალი ტექნოლოგიები, განათლება, გამოცდილება. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის, რა ვიცი, ვაჭრობა და ჩინეთთან გაფორმებული სავაჭრო ხელშეკრულება, ძალიან კარგი არის. შეიძლება რომ არ იყოს რუსეთთან ესეთი გართულებული მდგომარეობა, რო არ გქონდეს და რო არ გქონდეს ჩვენი ქვეყნის 20% დაპყრობილი, რა თქმა უნდა, მათთან მშვიდობიანი ვაჭრობა იდეალურ სამყაროში ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ის ქვეყნები, ის ავტორიტარული ქვეყნები, რომელსაც თავის
ვაჭრობას და თავის ეკონომიკურ ბერკეტებს იმისთვის იყენებენ, რომ შენს ქვეყანაზე რაღაცა ზეგავლენა მოახდინონ პოლიტიკური თვალსაზრისითაც, ეს უკვე ჩემი აზრით საფრთხის შემცველი არის და ამიტომ როცა ვსაუბრობთ, რომ როგორ უნდა აისახოს თითოეული ჩვენთაგანის ჯიბეზე ის ეკონომიკური სარგებელი, რომელიც შეიძლება ეკონომიკურმა ზრდამ მოიტანოს, პირველ რიგში და უმთავრეს რა თქმა უნდა სხვა ღონისძიებებთან ერთად უნდა იყოს, რომ ერთადერთი რასაც შეუძლია მთავრობამ გააკეთოს ამ ქვეყნისთვის, რომ გაატაროს განათლების რეფორმა და მისცეს ადამიანებს იმის საშუალება ხარისხიანი განათლების მიწოდების შემთხვევაში ეს ადამიანები თავად შეძლებენ საკუთარი მოთხოვნების და საკუთარი შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, განხორციელებას და წინსვლის უზრუნველყოფას. სხვა შემთხვევაში თუ არჩევანი მხოლოდ ის გვაქვს, რომ სიტყვაზე რუსეთის ბაზარზე გავიტანოთ ჩვენი პროდუქტი, მაშინ დავრჩევით მუდმივად ასე, მაგრამ მე თუ მკითხავთ 2006 წელი რო აიღოთ, რომ მას შემდეგ რაც რუსეთმა ემბარგო დაგვიწესა, ჯერ კიდევ ომი მომხდარი არ იყო საქართველოზე, მოგეხსენებათ ქართულმა ღვინომ როგორ შეძლო დივერსიფიცირება და სხვა ბაზრების ხარისხის გაუმჯობესება, ყველაფერი სხვათა შორის ეს case study სტენფორდის უნივერსიტეტის case study-ების, ასე ვთქვათ, სიაში შედის, რომ როგორ შეიძლება კრიზისმა მოგაძებნინოს ახალი გზები და ახალი შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, ზრდისა და განვითარებისა. ამიტომ თითეული ესეთი საფრთხე ჩვენთვის უნდა იყოს კიდევ უფრო მეტი განვითარების, უფრო მეტი რეფორმების, უფრო მეტი ახალი შესაძლებლობების გაზრდის და გაზიარების საშუალება. იმიტომ რომ თუ დააკვირდებით ეკონომიკური ზრდის მონაცემებს, იმ პერიოდში დაახლოებით 7% ნახევარი ეკონომიკური ზრდა გქონდა 2012 წლამდე პერიოდში საშუალოდ, რაც იმას ნიშნავს და მე 2012 წლიდან ეხლა თუ დააკვირდებით 3-4 და 5% ალბათ შეიძლება მაქსიმუმი, რაც იმას ნიშნავს რომ რამე დამატებით მივიღეთ იმისგან რომ რუსეთის ბაზარი გაიხსნა რა ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ან რამე წინსვლის თვალსაზრისით მოგცა ამან რამე რაღაცა შედეგი ქონდა მატერიალურ გამოსახულებაში ისეთი რომ რაღაცა გვექნა არა. პირიქით შეიძლება ვთქვათ რომ დაგვაზარალა, იმიტომ რომ იმ სანქციების გამო და უშუალოდ დაბალი ნავთობის ფასის და ასე შემდეგ ამან იმოქმედა სწორედ უარყოფით ეკონომიკაზე. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, როცა გვაქვს ის შესაძლებლობა, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროპასთან და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესაძლებლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელსაც ბოლო რა ვიცი 1-5-6 წლის განმავლობაში მუდმივად ვეუბნებოდით ხელისუფლებას, რომ დაეწყო ამ თემებზე მოლაპარაკებები და გვეუბნებოდით ეს არარეალისტურიაო და თურმე რეალისტური შესაძლებელი ყოფილა რომ გაკეთებულიყო. ანუ დრო არ უნდა დაიკარგოს იმ მარტივი ჭეშმარიტებების დადგენაში, რასაც დიდი მეცნიერული დადასტურებები არ ჭირდება, ხო ხვდებით? ამიტომ არიან ამ ქვეყანაში ის ადამიანები, ვისაც შესწევს ამის უნარი, ყველას ერთად მთავრობას, არასამთავრობო სექტორს ერთად გაანალიზოს და ერთად დაადგეს ამ სწორ გზას დროულად, იმიტომ რომ დასაკარგი დრო არ აგვაქვს. ეს არის, ასე ვთქვათ, თავარი ამ ყველაფერში. დრო ჩვენთვის განსაკუთრებით პრობლემატურია, მხოლოდ ის შეგვიძლია ახლა მოვასწროთ, რომ წარმატება უსურვოთ მათ შორის იმ საკითხზე, რომელთაც შეერთებულ შტატებიდან დაბრუნებული ქართული დელეგაცია საუბრობდა სწორედ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ნაწილში და მხოლოდ იმის თქმა შეგვიძლია დღეს ამ სტუდიიდან, რომ იმედია მალე მოხდება ამ ყველაფრის უკვე რეალურად ასახვა საქართველოს და კონკრეტული დოკუმენტებით თუ შეთანხმებებით დადასტურება. მადლობა სტუმრობისათვის, დინო. წარმატებები ელენე დღეს დღევანდელ ანალიტიკაში საღამოს CPR-ის უკვე პანელ დისკუსიაზე კიდევ ერთხელ შევხვდებით. მადლობა საქმიანი დილას ამით ვასრულებთ, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და ქალების ნარატივს გვანცალახით ესთან ერთად ვიტოვებთ. მადლობა.